Საუნშტოფისა კიდევ ერთხელ მე და ნიკა გვარამია სეგდოთ მოგესალმებით თქვენი სტუდიიდან და შევაჯამოთ არჩევნების შედეგები, რომელიც აბსოლუტურად მოსალოდნელი იყო. ეს არ იყო არჩევნები, რა თქმა უნდა, მე ვერ დავარქვა არჩევნებს, რომელიც ტარდება ძველი ბიჭების და ქუჩის კარგად დავიწყებული აკადემიის მეშვეობით ხა ეს რაც თქვით გამართლა სრული მობილიზაცია გააკეთა. იგივეს გააკეთებდა ზუგდიდი აწუხებდათ ეკა პირველ ტურში თორე იგივეს იზავდა პირველივე ტურში, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ოპოზიციას მოგების შანსი არ აქვს და არჩევნების შანსი არ აქვს. მართალი რო გითხრა. თელ საქართველოში რო იყოს ესეთი მობილიზაცია ხო ვერ იქნება. შუალედური არჩევნები საერთოდ არაფრის ნიშანი არ არის. მეორე ტური გასაგები, ამიტომ არ შეიძლება ამისგან სიმბოლოს გაკეთება ჩემი აზრით. ამ სიმბოლოს გაკეთება წინამდებები. არჩევნებით ყველაფერი შესაძლებელია, მაგრამ მე უნდა თქვა აუცილებლად რა. უნდა იცოდეს ბიძინა ივანიშვილმა და მისმა ხელისუფლებამ დანამატია აქ, ხო? რომ არჩევნების გაყალბების შემთხვევაში მას კბილებში მოხდება და მოხდება მწარედ. უნდა იცოდეს და მოხდება. და ეს უნდა გააცნობიერებიოს ოპოზიციამ და სხვათა შორის საერთაშორისო ორგანიზაციებმა, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ერთხელ უკვე არჩევნები მოიპარეს, რაც სახელმწიფოს მიტაცების შეფასებით დასრულდა საერთაშორისო დონეზე. არჩევნებით ხელისუფლების შეცვლა შესაძლებელია იმ ვითარებაში, როდესაც ეცოდინება ივანიშვილს, რომ გაყალბების შემთხვევაში მას კაბილებში მოხდება და მოხდება. ოპოზიციამ ქვეყანაში გაიმარჯვებს, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი არის მეგა არაპოპულარული, ვერანაირი ქურდული სამყაროს და პოლიციის წარმოვიდგინე, ზუგდიდში პოლიციის ჩაატარეს არჩევნები, ვერაზე ქურდული სამყარო, უბრალოდ სპექტრი ნახე რა. ეს წარმოდგენ სახელმწიფოს მიტაცება კი გაქრობა დემეტრაძე ყოფილი ფეხბურთელი დემეტრაძე ყველგან არის ხა და ეხლა უკვე რომ ახსენდება რომ რა დღეში იყვნენ რომ როგორ არის ქურდული სამყარო თუ რაღაცა როგორ ჩასვეს თუ რაღაცა შეხედეთ ხალხო ქუჩის ბიჭებთან ერთად ატარებს მის მერე ყოველ წელს არჩევნებს ოცნებასთან რა კითხვის ნიშნები დარჩა თუ კაცრავად რა კითხვის ნიშნები დარჩა თუ არსებობდა ესეთი კითხვის ნიშნები მაგრამ მთელი საქართველოს მასშტაბით როცა კონცენტრაციას ვერ შეძლებთ ესეთი ერთუბანზე ხა გამოტოვებულ არჩევნებში ერთუბანზე მთელი სახელმწიფო რესურსი რო იხარჯება იქ ახლა ნებისმიერი ხელისუფლებისთვის დიდი ის არის ასე ვთქვათ ჰენდიკაპი ხო ბ როდესაც ოპოზიცია გაგრძნობინებთ და არა მარტო ოპოზიცია რომ კბილებში მოგხვდებათ გაყალბების შემთხვევაში და მოგხვდებათ წარეთ შეიძლება ისე რომ კბილები არ შეგრჩათ და იმ ვითარებაში, როდესაც ამორჩევას ეცოდინება, რომ ის თავისი ერთი ბიულეტენით ხელისუფლებას ცვლის დიდი პატივისცემის მიუხედავად არც ზუგდიდში და არც მთაწმინდაზე ეს ამორჩევა არ იცოდა, იმიტომ რომ ეს ასე არის, ხო? ამ ვითარებაში სულ თავი მოიკლას თავისი მაჟორიტარებით ბიძინა ივანიშვილი არჩევნებს. ისიც გავითვალისწინოთ, რომ რაღაცა ცუდი პერიოდი დადგა ოლიგარქებისთვის. ხო, ის გავითვალისწინეთ, მაგრამ ვიდრე გადავალთ, ეკა მე დავასრულებ. და თუ წააგებს და დემოკრატიულად არჩევნებს არ გადააბარებს, რაც მისი ერთადერთი შანსია პოზიტიურად შევიდეს საქართველოს ისტორიაში, ამ ერთადერთი ნაბიჯით, სხვა დანარჩენი არ შეფასდება პოზიტიურად. თუ ის ამას არ გააკეთებს, მაშინ კბილებში მოხდება კიდევ უფრო მწარედ. და მაინც მოუწევს არჩევნების დათმობა. ჩვენ ბიძინა ივანიშვილს არ მოვაპარინებთ არჩევნებს, ჩვენ ქართველი პატრიოტები, ამ არხის მათ შორის ქართველი პატრიოტი თანამშრომლები. არ ეს გამორიცხულია 2020-ში ჩვენ არ მოგაპარინებთ არჩევნებს. არ მოგაპარინებთ არჩევნებს და რასაც კონვენცია და კონსტიტუცია ითვალისწინებს, ჩვენ როგორც ტელევიზია ყოველთვის გავაკეთებთ და მოვუწოდებთ ოპოზიციას, რომ ზუსტად იგივესთვის მზაობა ხონდეს. ეს თუ არ ეცოდინება წინასწარ ბიძინა ივანიშვილს, ის მოიპარებს უცხოათ არჩევნებს. აქედანვე უნდა გავაგებინოთ, რომ ეს ვერ მოხდება. თორე ხელუყუღმათ უჩებში. არ მხოლოდ ფიგურალურად ხოჩებს. ხო, რაც შეეხება საერთოდ ხო ტენდენციებიც საინტერესოა რაღაცა ეს პერიოდი იყო რაღაცა ოლიგარქების აღზევების პერიოდი იყო. არა, სომხეთმა დაიწყო. სომხეთმა ხო, იქ ოლიგარქი იყო, ხო, ამაზე უფრო მდიდარი ოლიგარქი იყო, ხო, საინტერესო განვითარება ხდა, მოვლენები საინტერესოდ ვითარდება მოლდოვაში, სადაც არა, მოიცა ჯერ ნახე, დაიწყო სომხეთმა.
გააგრძელა უკრაინამ, იმიტომ რომ უკრაინაში მილიარდელი იყო უკაცრავად პრეზიდენტი ხამას ოლიგარქია ქვია და არა მხოლოდ ის მართავდა, ხო, მართავდა კლანი არჩევნებით მოხდა ეს და კარგია. რა თქმა უნდა, მაგრამ არა სოფხეთშიც ხო პრინციპში საბოლოო ჯამში არჩევნებით გაფორმდა, ხო? არა, არჩევნებით გაფორმდა, მაგრამ რევოლუცია მოხდა არჩევნებიდან 6 თვის თავზე. კარგად ჩატარებული, უმრავლესობით მოსული ხელისუფლების ეხლა უკრაინაში მოვიდა ზელენსკი, თუმცა მთავარი ამოცანა აქ ხა თვითონ ახალი ოლიგარქიული რეჟიმი არ მოიყვანოს, მაგრამ მოვიდა დაამარცხა ყველა ოლიგარქი გაერთიანებული მის წინააღმდეგ და რაც მთავარია, რომ მიცვალებული რო გვეგონა, ის ადგა მოლდოვა. ხო, მოლდოვაში ხოჭერის აბსოლუტურად იგივე მართლობის წესი იყო მოლდოვაში ერთ-ერთზე. ეს აკეთებს მოლდოვას. ის არის ასე თქვა პატერნი, ის არის პარადიგმა და ეს მიდის იქითკენ რა პენსიონერების და სახელმწიფო. ყოველ შემთხვევაში ვინისკენ მიდის არ ვიცი, მაგრამ ფაქტია რომ მაგრამ რა მოხდა? რა მოხდა? პლახატნიუნგი ზუსტად ისეთივე პლახატნიუნგს უფრო ცოტა ფული აქვს. მაგრამ მოლდოვის GDP-სთან შედარებით უფრო მეტია მისი ეს მოლდოვის პროცენტი მილიარდელია, არა 2 მილიარდამდე აქვს, ხო, ცოტა არა აქვს. ხო, ცოტა უსწრებს წინ ივანიშვილი, მაგრამ სინამდვილეში ეს არც არ ცვლის. ზუსტად იგივე მმართველობის მოდელი იყო, პლახატნიუნგი იყო პრორუსების ხელმძღვანელი. ის იყო მხოლოდ პარტიის ლიდერი და მეტი არაფერი, მაგრამ ის იყო არაფორმალური მმართველი. ანუ ერთი-ერთში ქართული მოდელი იყო, როგორც მოყევი რა მოხდა? გაერთიანდა ორი სრულიად ერთი შეხედვით ერთმანეთის გაუმრიცხავი პარტიები, პროდასავლელი და პრორუსი პარტიები გაერთიანდნენ და გადაყენეს პრემიერ-მინისტრი, დაინიშნა ძალიან საინტერესო ქალი, პროდასავლელი ქალი დაინიშნა პრემიერ-მინისტრად. ეხლა რა ხდება ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში როგორ განვითარდება მოვლენები ძნელი სათქმელი სასამართლო ჩაერია ცუდად. აი ისთვის სჭირდება ივანიშვილს სასამართლო ეხლა. საკონსტიტუციო სასამართლომ გამოაცხადა არალეგიტიმურად ეს ახალი მთავრობა და მისი დაითხოვა პრეზიდენტი, სოციალისტი პრეზიდენტი, რომელიც ხოთაშორის უკვე გადავიდა იმ ტერიტორიაზე, რუსეთის ტერიტორიაზე გადავიდა და იქ შეაფარა თავი. ეს ძალიან საინტერესოა, როგორ ხდება ხოლმე ყოველთვის ესე იგი პრორუსი მთავრობის ხელმძღვანელების გადასვლა რუსეთის ტერიტორიაზე. აქაური საჩეაფარებს გონია თავს. საფრანგეთში წავა და 150 მილიარდს გადაიხდეს, მილიონს გადაიხდეს წელიწადში გადასახადს. ხო, ყოველ შემთხვევაში შეიძლება რუსეთსაც შეაფაროს თავი, იმიტომ რომ მოდელი და პატერნი ასეთია. ანუ ჯერჯერობით მაია სანდუ არის ძალიან საინტერესო პოლიტიკოსი, მოლდოვის პრემიერ-მინისტრი, როგორ განვითარდება ბრძოლა ახალ მთავრობასა და საკონსტიტუციო სასამართლოს შორის ნახოთ. ეს ბრძოლა ამ ეტაპზე პლახატნიუკმა წააგო, ანუ ოლიგარქმა, ბენზინა ივანიშვილის ასე ვთქვათ, მოდელმა და საინტერესო ამბები ხდება ძალიან ჩეხეთშიც. ძალიან საინტერესო ამბები, თუ მოლდოვაში მოხდა ასე ვთქვათ პოლიტიკური გადატრიალება, პოლიტიკური ოპოზიცია მოაწყო გადატრიალება, ჩეხეთში პრემიერ-მინისტრის ბაბიშის წინააღმდეგ არის უპრეცედენტოდ დიდი რაოდენობის ხალხი გამოსული 23 ივნისს, ხო, ერთადერთი ოლიგარქი, რომელსაც კავშირები ძალიან მკაფიო ასევე რუსეთთან. ამ ტერიტორიაზე მილიარდი როგორ უნდა ისაუბროს, რუსეთში თუ არ მოიპარე რაღაც ფორმით. ევროპაში არ აქვს მნიშვნელობა. ავსტრიაშიც კი ოლიგარქია უკავშირდება რუსეთს. არ არსებობს ფულის წყარო არის რუსეთი. შეუძლებელია ხალხო ამ სამყაროში ანუ არა ჩრდილოეთ ევროპაში, ან ამერიკაში, ჩრდილოეთ ევროპაში შეუძლებელია, არა ამერიკაში ადამიანმა იშოვოს მილიარდი 10-20 წლის განმავლობაში თუ გინდათ. ისე თუ არა აქვს რუსეთში გავლილი და მოპარული რაღაც. აი რომელიმე მაგალითი მითხარით მაგალითად. იქით ბილ გეიტსების გარდა და ამაზონის დასავლეთ ევროპაშიც კი არა თუ პოსტსაბჭოთა სივრცეში აღმოსავლეთ ევროპაში. როცა ფული არის რუსული, იქ ამბავი დამთავრებულია, ხო? მოდი ჩვენ ვიდრე გადაცემას დავიწყებდეთ, უпростоრეთ ვიდრე ინტერვიუს დავიწყებდეთ, რომელსაც ვიცი რომ მაყურებელი ელოდება, ჩავთოთ ჩვენი ინტერაქტივი, რომელიც ინტერვიუსაც შეეხება, ინტერაქტივის თემაა. როგორ ფიქრობთ, აღდგა თუ არა სამართლიანობა დათუნა სარალიძის საქმეზე? ორი პასუხია კი, ან არა. კი შემთხვევაში დარეკეთ 2779911, არა შემთხვევაში 2779922. გულისხმობთ ახალ გარემოებებს, ახალ სასჯელს ერთ შემთხვევაში, ახალ დაპატიმრებას მეორე შემთხვევაში და თითქოს ერთგვარად წრე შეიკრა და საქმე დაიხურა. ყოველ შემთხვევაში ხელისუფლება შეეცადა რომ აქეთკენ წაეყვანა. როგორ ფიქრობთ ამ გადაწყვეტილებებით აღდგა თუ არა სამართლიანობა იმ საქმეზე, რომელზეც მთელი ქვეყანა რუსთავი ორი პირველ რიგში
იბრძვის უკვე ბოლო 2 წლის განმავლობაში. დარეკეთ და გაგვაგებინეთ ჩვენი აზრი, ჩვენთვის ძალიან საინტერესოა. მოკლედ ჩვენ დავრჩით ბოლო ბოდიში და იდიოტები კონტინენტზე. პრაქტიკულად ყველა მოიშორა ოლიგარქი. მაგრამ ტალღა ძალიან აგორებული ტალღა. პრეცედენტი გადამდებია. ეს კაცი აქ ძალიან ბედნიერად არის, მე დავთვალე ცოტა. ნიკა, იცი, ყოველთვის რამე თქმა მინდა, იცი, ძალიან მოლდოვაშიც არაფერი განსაკუთრებული ისეთი არ ხდებოდა, ისევე როგორც თავის დროს. არ ვქეთ, მომწიფდა და ანუ გარეგნული ნიშნები ესეთი გამოკვეთილი არ იყო, ხო? სამთავრობო კრიზისი იყო და უცებ მოდი ახლა შეხედე მე დავთვალე ახლა ბიზნე ივანიშვილი რა ბედნიერებას გზნობს საქართველოში. ბიზნე ივანიშვილი ცხოვრობდა საფრანგეთში, რომელიც მოქალაქეც არის. დღეს ხო არანაირი იურისდიქციაში არა გადასხადოს არ იხდის. რო ცხოვრობდა საფრანგეთში, ის წელიწადში უნდა იხდეს მინიმუმ 100 გამომდინარე იმ ქონებიდან, რომელიც ჩვენ ვიცით რომ აქვს, ხო, წყაროებით, საჯარო წყაროებით, 150 მილიონ ევროს წელიწადში. ხელისუფლებაში არის 7 წელია. და ეს მოგროვდა უკვე მილიარდ ევროზე მეტი. მილიარდი ევრო არის 3 მილიარდი ლარი. რას მეუბნები ახლა? რაზე არ არის წამსვლელი იმისთვის, რომ ეს არ გადაიხადოს? 3 მილიარდი ლარი, მეგობრებო. რატო არ დახარჯავს 300 მილიონს იმისთვის, რომ 3 მილიარდი არ გადაიხადოს საფრანგეთში და თან ეს 300 მილიონი თითქმის ყველაფერი ბიუჯეტის არის. კაი, გავიგეთ, რომ თურმე ეკლესიებს წირავს ფულს, რომელსაც გადასახადების სახით არ იხდის და დღეს პატრიარქმა დალოცა, რაც ეკლესიებს წირავს იმისათვის, რომ ეკლესიამ არჩევნები მოაგებინოს და მაგრამ ეკლესიამ დღეს ძალიან უცნაურად მოიქცა, ჩემი აზრით. აუცილებლად უნდა ვთქვა ეს, ძალიან არაკორექტული იყო ჩარევა არჩევნებში პრაქტიკულად, იმიტომ რომ პატრიარქმა დალოცა ერთ-ერთი პოლიტიკური ძალა და ამით ამომრჩეველ სიგნალი გაუგზავნეთ. ძალიან არაკორექტული საქციელია ჩემს ხედავ ეკლესიის მხრიდან. ნუ მე ესე შევაფასებდი, არაკორექტული საფუძველია. ნიკა, მე მგონი ყველაფერს თავის სახელი უნდა დავარქოთ. ეს არის ჩვეულებრივი მოდელი, საქართველოს კონსტიტუციით დადგენილ სეკულარიზმის პრინციპს ეს ადგენს პაპიებს. ეს არის ჩარევა არჩევნების და მეორე მე ჩემი ემოციური განცდაც მაქვს ეკა. როდესაც ჩემი რწმენის ჩემი სასულიერო კონფესიის, ქრისტიანული კონფესიის თავარი პირი, უმაღლესი პირი დალოცავს ადამიანს და იტყვის, რომ ეს კაცი ყოფილა აღშენებელი და სინამდვილეში ამ კაცს ეს კაცი არის დამაქცევარი, მათ შორის ქართული ეკლესიის და ყველაფერი გააკეთა ამისთვის და ჩვენ ვხედავთ ციფრებში გაზომილს ამას ყველაფერს კვლევებით და ქვეყნისთვის ის არის უბედურება და რუსეთი შემოყავს ქვეყანაში. მე როგორც კონფესიის წევრს მიჩნდება პროტესტი. მე არ მინდა რომ ეს ხდებოდეს, იმიტომ რომ მე მივეკუთვნები იმ მრევლს, რომლის მთავარი მოძღვარი არის ილია მეორე, საქართველოს პატრიარქი. და მე არ მინდა ძალიან განვიცდი იმას, რომ ჩემი კონფესიის მთავარი მოძღვარი ჩემი სამშობლოს მთავარ მტერს ლოცავს და მიცხადებს ქვეყნის, რა ვიცი, კეთილგონიერ მოქალაქედ. არ არის ეს ძალიან მძიმე აღსაქმელია, ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა მეთქვა და ასევე აუცილებლად უნდა თქვა იმ ფონზე, ნუ შენ დამოკიდებულება მაქვს, მე ჩემი დამოკიდებულება მაქვს. მე როგორც მრევლის წევრი ვამბობ ამას, რომ ჩემთვის ეს მძიმედ გადასატანია, იმიტომ რომ საქართველოს მტერზე ვლაპარაკობთ ჩვენ ამ შემთხვევაში, ღია მტერზე ადამიანმა რომელიც დააქცია ქვეყანა, ხო? და ეს იმ ფონზე, როდესაც ერთი კვირის წინ პატრიარქმა გააკეთა ფენომენალური, აი წითელ ხაზზე გამავალი ყველაფრის შემცველი ფანტასტიკური განცხადება დავით გარეშთან დაკავშირებით. ხო, შორის და რადგან არაჩვეულებრივი უნაკლო, არავის რო არ გავი სახელმწიფოებრივად უსწორეს, აი ნამდვილის დიდი სახელმწიფო მოღვაწის ძალიან სერიოზულად კარგი განცხადება. ამის მერე ერთი კვირა გადის და ვიღებთ ბიძინა ივანიშვილის დალოცვას, ნუ მძიმე მოსასმენია, რა ვქნა, მძიმე მოსასმენია ჩემთვის ქვეყნის მტრის კეთილგონიერ მოქალაქედ გამოცხადება. აი ძალიან გულიმწყდება ამის გამო. ძალიან გულიმწყდება ამის გამო. ხო, რაჩა, მოდი ბარემ დავით გარეჩოთ შევეხოთ და დავასრულოთ ეს თემა. თვისაც დარჩა ჯერ კიდევ ეჭვირო სალომე ზურაბიშვილმა ეს ყველაფერი ამ თემის წამოწევა ესე შემთხვევით წამოწია ეს თემა აზერბაიჯანში და ის არ იყო შეთანხმებული ხელისუფლებასთან. ხო, ეს კიდე
აბსოლუტური, ასე ვთქვათ, აბსოლუტური ილუზიაში ყოფნა. დღეს ჩვენ ყველას მოგვივიდა, თქვენც ალბათ ვინც გვიყურებთ, ჩაიხედეთ თქვენს ტელეფონში, მოგვივიდოდათ მესიჯი პატრიოტთა ალიანსისგან და პატრიოტთა ალიანსი ხალხს უხმობს თავისუფლების მოედანზე დავით გარეჯის დასაცავად. ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის პირდაპირ მოღალატეობრივი განცხადება, ძალიან რომელიც ერთ ჯაჭვშია სალომე ზურაბიშვილის წამოწეულ ინიციატივასთან, რომ ბოლოს და ბოლოს გავარკვიოთ საზღვარი აზერბაიჯანთან. ეს არის მისი ლოგიკური გაგრძელება და ზურაბიშვილმაც იმიტომ გააკეთა ეს განცხადება, რომ ამას ასეთი ლოგიკური გაგრძელება მოჰყოლოდა და ხელისუფლების დანამატი პატრიოტთა ალიანსის მხრიდან. ანუ პირდაპირ ამასაც უნდა დავაყოთ სახე, არანაირი ოპოზიციური პარტია. ეს განცხადება იყო შეთანხმებული მთავრობასთან, ეს განცხადება გააკეთა მისმა ადმინისტრაციამ და მართალია კი უარყო ეს შემდეგ კობახიძე, მაგრამ ამ უარყოფის არავის არ გვჯერა. ძალიან ესეც განცხადებებს და არავინ არ აკეთებს, შეუძლებელია სალომე ზურაბიშვილს გაეკეთებინა და კიდევ ერთხელ ვრწმუნდებით პატრიოტთა ალიანსის მიერ გაკეთებული მოწოდების შემდეგ და თუ ვინ მართლა თუ გული შეგტკივათ ამ ქვეყანაზე, თუ გული შეგტკივათ დავით გარეჯზე, არ წამოეგოთ რუსულ პროვოკაციას და არ წამოეგოთ პატრიოტთა ალიანსის ამ მოწოდებას. ძალიან ხდებია გაშლილი ამ პროვოკაციას, ძალიან ცოცხალ ნერვზე გამოსდეს და მართლა ლეგიტიმური ბრაზია ახლა ქართველი პატრიოტების, მე არ ვიტყოდი რომ მხოლოდ ბნელების თუ ვიღაცების არ ჩემთვისაც მაგალითად მძიმე განსაცდელია ეს. ოღონდ საღმა აზრმა უნდა გაიმარჯვოს. ეს არ არის მარტივი, იმიტომ რომ მართლა არის რაღაცა ნერვი, რომელიც ცოტა აღაზრსაც ბლოკავს და ასე შემდეგ. მართლა აი ამ ძალიან გრძნობიარე ნერვს გამოსდეს და ძალიან რთული იქნება ამ სიტუაციის განმუხტვა. მე ძალიან მძიმედ უყურებ ამ ვითარებას. და კიდევ ერთხელ უნდა ვიცოდეთ ძალიან კარგად დღეს ხოთიშორის კვირის შუა დღეში თუ ეს თემა გაინტერესებთ, ძალიან საინტერესო ისტორიკოსი ყავდა და ბექა კობახიძე და ამ თემაზე ისაუბრა და ზუსტად თქვა რომ ჩვენ აზერბაიჯანის გარეშე არანაირი შანსი არ აქვს. ჩვენ ერთმანეთზე ეგზისტენციალურად ვართ დაკავშირებული ეს ორი ქვეყანა, როგორც უმთავრესი პარტნიორები და ამ ჩვენ შორის დაწყებული ნებისმიერი გაუგებრობა და ნებისმიერი კონფლიქტის ესკალაცია ეს არის დაღუპვა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურათაც, გეოსტრატეგიულათაც, პოლიტიკურათაც და ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს ეს ყველას და ეს შედის მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის ინტერესებში და რუსეთის თამაში. კიდე რამდენიმე საკითხი ვიდრე დავიწყებთ, Freedom House-ის და ორი ძალიან საგანგაშო დასკვნა იყო, საერთაშორისო ძალიან მაღალი კვალიფიკაციის და რეპუტაციის ორგანიზაციების მხრიდან, პირველ რიგში Freedom House-ი, რომელმაც საქართველოს ერთი ნაბიჯით უკან დახია მედიასთან დაკავშირებით, რუსთავი ორი რო დახუროთ მე ნახავთ თქვენ რამდენი ნაბიჯი დაგხურავენ უკან. თქვენს და მიუხედავად მოღვაწეობს რუსთავი ორი და იმიტომ ხართ კიდე სადღაც რომელიღაც სივრცეში მედიაში, თორემ მიუხედავად ამისა მოდის და მოდის უკან მედია თავისუფლების ინდექსი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც თქვა არის ის რომ საქართველოში არის ორი უმთავრესი გამოწვევა, ერთი ეს არის ოლიგარქიის გავლენა და ფაქტი რომ არარჩეულ პირებს აქვთ კონტროლი პოლიტიკურ პროცესებზე, მეორე ეს არის კანონის უზენაესობა და საკანონმდებლო და აღმასრულებელი შტოს მხრიდან ბევრი ჩარევა სასამართლო სისტემაში, რაც მას არ აძლევს საშუალებას იფუნქციონიროს როგორც დამოუკიდებელმა ინსტიტუტმა. აბსოლუტური სიზუსტით, ზუსტად იმ წერტილებში დაარტყა. პირდაპირ ოლიგარქია საქართველოს არის ოლიგარქია, სახელმწიფო არის მიტაცებული ფაქტიურად, ეს ტერმინი უკვე მოსირებს და ნუ თქვა რომ არაფერი არ გეშველებათ, ვიდრე ეგრეა, რა თქმა უნდა, დადგა უკვე ჩვენი ოლიგარქის ჯერი. ფონდმა თავისუფალი რუსეთი ასევე ისაუბრა იმაზე, თუ რა საშიშროებებს უნდა ელოდოს სამყარო რუსეთისგან და საქართველოს თქვა, რომ აქ უკვე აღარ უნდა ელოდოს, იმიტომ რომ ყველაფერი მომხდარია, ინფილტრირებულია, სრულიად, ესე ვთქვათ, რუსეთის უშიშროება და სპეცსამსახურების თანამშრომლები საქართველოში, მათ შორის სპეცსამსახურებში. და ეხლა ის დავით გარეჯის ამბავს დავუკავშიროთ კიდე ერთხელ და კიდე ერთხელ დავიაზროთ ეს ყველაფერი. ნათია თურნავა იყო ამ კვირაში, ესე იგი გამორჩეულად მჭევრმეტყველი. ესე იგი მან განაცხადა, რომ 2006 წელს წავედი სამინისტროდან, იმიტომ რომ ბიზნესის მიმართ ტერორი დაიწყო და ბიზნესთან დაკავშირებით რაღაც ბიზნესმენების დასჯა დაიწყო სამინისტრომ. ხა რატომ მეხი არ დამეცემა ამ სიტყვებს რო ვისმენ ნათია თურნავასგან? სად წავიდა ერთი კითხეთ რა. წავიდა ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ და გავლენიან და როგორც ის ოპოზიცია, რომელიც იქ ეჯდა და ტაშს უკრავდა ამბობდა, პროსამთავრობო, როგორც ის ოპოზიცია მაშინ ეძახდა, ბეჟუაშვილის ბიზნესში და მუშაობდა იქ. ნათია თურნავა.
რომელიც შევარდნაძის დროს მუშაობდა ministrat თუ მოადგილედ მე მგონი საერთოდ ministrat და მაშინ არ გადამდგარა, მაშინ არ შეუწუხებია ბიზნესმენების, ხო, ნუ ასე დაიწყო თავისი მაშინ არ ეხლა ცხარტიშვილის მოადგილეა, ოღონდ ეხლა ზონდერობს. თხილი იყო აქამდე თქვი მე და ეხლა ზონდერობს და დაისჭება ზონდერობისთვის, იმიტომ რომ ყველა ზონდერი დაისჭება აუცილებლად. ეს აუცილებლად დადგება. მე არც ციხით ვემუქრები არავის, არც ამის კომპეტენცია არ მაქვს და უბრალოდ სასჯელი მოვა. ან პასუხისმგებლობა მოგიწევთ, ეს პოლიტიკური პასუხისმგებლობა იქნება თუ ფირმებს გააკოტრებთ და ქონებებს წაართმევთ, ფინანსური პასუხისმგებლობა როგორ იქნება, მაგრამ იქნება ეს პასუხისმგებლობა. და დღეს ეკონომიკის მინისტრი არის ეკონომიკური ზონდერი. აი, მართლა არ მახსენდება არც ერთ სისტემაში ეკონომიკის მინისტრი ზონდერი. დღეს დათია თურნავა არის ზონდერი. პირდაპირ ეს უნდა ითქვას. ეს იყო თემები, რომელიც გვინდოდა რომ მიმოგვეხილა, ახლა გადავდივართ მთავარ თემაზე. აღდგა თუ არა სამართლიანობა დათუნა სარალიძის საქმეზე და სტუდიაში ზაზა სარალიძე. ბატონ ზაზა, მოგესალმებით. სალამი, როგორ ხარ? ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან. ძალიან დიდი მადლობა და ძალიან მიხარია რომ ჩვენთან ხართ სტუდიაში. ზაზა, შენც უნდა დაგისვა ის შეკითხვა, რომელიც მაყურებელს დაუსვი. როგორ ფიქრობ, აღდგა სამართლიანობას? პირველ რიგში მოგესალმები მაყურებელს, მოგესალმები თქვენს, დიდი მადლობა რომ დავთანხმდით მოწვევაზე. ერთი სათხოვარი მექნება თავიდან ორივესთან, რომ თუ შეიძლება ქრონოლოგიურად მოვყვები 2017 წლის 1 დეკემბრიდან ძალიან ვთქვათ არ გამაწვდიოთ, იმიტომ რომ არ მინდა ვინმე გამომჩეს. კი ბატონო, რაც შეეხება სამართლის აღდგენას, ამით დავიწყებ. სამართალი აღდგება მაშინ, როცა ყველა პროკურორი, ყველა გამოძიებელი, ვინც ამ საქმეში იყო ჩარეული, იქნება პასუხისმგებაში მიცემული. ნუ რა თქმა უნდა, რა დოზით, ვინ რა დოზით იყო ჩარეული და ვინ რა დანაშაული ჩაიდინა. არავის არ ეგონოს და არ ქონდეს იმის ილუზია. არავის არ ქონდეს იმის ილუზია, რომ ან ფხაგაძეს, ან გუგუშვილს, ან პიფიას, ან თუნდაც ის ახალი პროკურორი რა გვარია, ეს ნადირაძე, ვინმეს ამ შევარჩენ. არა, გამორიცხულია, ჩემი ოჯახის ცემლებს მე არავის არ შევარჩენ. ეს ყველან ძალიან კარგად. თქვენ შრომას და თქვენ პროტესტს. ძალიან და ყველამ რო გაითავისოს. ეხლა რაც შეეხება, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ყველა იმ ადამიანს, სამწუხაროდ არ მაცალეთ, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ მაინც კარგია. მაინც კარგია. ძალიან ცუდი ინტერპრეტაცია იყო ის, რომ თითქოს საზასარაძე რუსთავიორს ემალება ნიკა. არ მომეწონა. არ არის პრობლემა, ნიკა, არანაირი პრობლემა არ არის, ოღონდ მე დამამთავრებიეთ ბოლომდე. თუ ეს არ არის ძალიან კარგია. არა, იმიტომ რომ რუსთავიორის ოპერატორი იყო იქ. არა, ჩამოვიდა მერზე. შეიძლება მეც მოყვე, სანამ შენ გააგრძელებ. ჩვენ 2 კვირის განმავლობაში გასაგებია, შენ არ პასუხობ. არავის არ პასუხობ, ნიკა. არა, გნახეთ იმედის ლაივ ჩართვაში, ზაზა. იმედის, რომელიც შენგან აკეთებდა საფრთხობელას მთელი 2 წლის განმავლობაში. ის სოფელში. კი. კი ბატონო. მანამდე ვიყავ გასაგებია, ვიცი? რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენი პრობლემა კი არა, ჩვენ კითხვა გაგვიჩნდა, რატომ, როდესაც ბოდიში ზაზა რა, მე გააგრძელე, აი ძალიან მოკლედ. აი, ორი თქვი, უცებ გეტყვი რა. 2 კვირის განმავლობაში ჩვენ თავი მოვიკალეთ შენთან რეკვით, როცა არასდროს პრობლემა არ ქონია შენთან კომუნიკაციის ხო გახსოვს. არც ერთი პასუხი. და უცებ ხედავთ რომ ლაივ ჩართვაში ხარ ტელეკომპანია იმედის. და მანამდე TV პირველის TV პირველი ნუ ჩვენთან რატო არა და თუნდაც TV პირველ შეიძლება ესეც აცნობ, მაგრამ TV პირველმა ძალიან მნიშვნელოვანი როლი გაწია შენ საქმეზე. ამიტომ ეს სრულად გასაგები იყო. ტელეკომპანია იმედი პასუხი აუცილებლად. ტელეკომპანია იმედი რომელიც აკეთებდა შენგან იმ კატასტროფას მთელი 2 წლის განმავლობაში ჩვენთვის გულწრფელად გეტყვი ადამიანურად ზაზა ადამიანურად გეტყვი როგორც ადამიანს რომელსაც პირადადაც გეკონტაქტებოდი ხო ჩვენ ხო არ ურთიერთობით როგორც მხოლოდ რუსთავიორის ჟურნალისტი და არც სამწუხაროდ მოსულა არა და არც აჩურათ უბრალოდ მინდა გითხრა რომ ჩვენ ეს გვეწყინა და ამიტომ ეს გასაგებია მაგრამ ბოლოს რა სიტყვასაც ვიტყვი ნიკა მე მგონი ამით ყველა კითხვაზე პასუხი იქნება გაცემული აბსოლუტურად მოდი თავისუფალ თხრობაში შენ მოყევი ჩვენ ბოლოს დაგისვამ შეკითხვა დავიწყოთ ქრონოლოგიურად 1 დეკემბრიდან რაც მოხდა ძალიან კარგად ვიცით ყველამ დაჩეხეს 2 არასრულწლოვანი
ну რა თქმა უნდა პროცედურები ჩაულებრივად გავიარეთ ყველაფერი ძალიან ბევრჯერ შემომითვალა პროკურატურამ გინდა თქვენთან მოვალ სახში გინდა ჩვენთან მოვზადეთ ну რა თქმა უნდა მივედი იქ პირველი საუბარი შედგა ჩვენი იქიდან გამომდინარე რომ ვინ უნდა ეცნოთ დაზარალებულად მეკითხება პროკურორი იცით ცოტა ირონიული ტონი ქონდა არ მომეწონა რა თქმა უნდა ეს და ამას არ ვაპატია გამორიცხული არა პირველი შეხვედრა ჩემი პროკურორებთან ეს პირდაპირ საქმის შემდეგ იცით რა ბატონო ზაზა რომელი გაღიარო დაზარალებლო თქვენ თუ თქვენი მეუღლეო ესე მოდი რა გუშინ ბავშვი დავასაფლავე რას მეკითხება ჯერ რომ მეკითხება ახლა იმ პროკურორს თუ ვინმეს გონია რამე შევარჩენ ძალიან შესაძლოა როგორი იყო ხო რა ზუსტად არ მახსოვს, იმიტომ რომ სულ სხვა პროკურორების შესახებ ხაკაც მე გავიცანი. სადღაც მივლინებაში იყო, მაგრამ გუგუშვილი ესწრებოდა ამ საუბარს. იმედა გუგუშვილი ესწრებოდა ამ საუბარს. მეორე შეხვედრა ჩვენ იყო მამაჩემთან ერთად. როცა ძალიან წყობიდან გამოიყვანეს მამაჩემი, არც მაშინ არ ესწრებოდა ამ საუბარს ბატონი ხაკაძე, აბზანდებოდა. ვაფშე ვიღაც კაცი ესწრებოდა და ეს კაცი საერთოდ გაქრა მე არანიდან. სამწუხაროდ არ მახსოვს სახელმწიფო. რატო გაქრა არანიდან არ ვიცი. მოდი ზიხდი ცოტა დიაბეტის პრობლემა მოხდა. არა, ძალიან. ну, რა თქმა უნდა, ჩავერთეთ ამ პროცედურაში, პროკურორები თავიდან ეძახოდნენ, რომ უკაცრავად თავიდან ეძახოდნენ, რომ მარტო ერთი იყო მკვლელი, გუჯუ, რომელიც ახლა გამორიცხულია. ორის. არა, ჩემ შვილზე მაქვს საუბარი, ახლა ლევან დადუნაშვილზე არ ვისაუბრებ იქიდან გამომდინარე, რომ ანუ თავიდანვე იყო ეს ვერსია. კი, არა, თავიდან. გუჯუ იყო? მარტო გუჯუ იყო მკვლელი. თავიდანვე ეს იყო. 12 ჭილობა მიაყენა გუჯუ და ვსიო. ეს აღარ შოკის მოვლელია ნებისმიერი ადამიანისთვის მით უმეტეს ახლა ერთი და იგივე ადგილზე რო ყოფილიყო 12-ვე გასაგებია. მაგრამ თან დიდი იყო ხო და ხო საკმაოდ დიდი იყო და საკმაოდ ძლიერიც იყო ხოლო რა შეეხება იმას როცა ვეუბნები უკვე ხაგაძეს არ წავიდა საუბარი რა ვეუბნები რომ ეს ბიჭო არ იქნებოდა ეს ასე რაც რომ გამორიცხულია არა ვიცი რა აი ეს დათუნა შემოტრიალდა აქედან დაარტყო მე კიდე შეტრიალდა დამცინი მეთქი ვიზიკო თუ რა გინდა თქო ზუსტად ეს სიტყვები უთხარ დავტოვეს ხოლმე აზრი რა ქონდა გაგზელება საუბრისას დავწმუნდი იმაში, რომ всё საქმე იკერებოდა. საქმეს კერავთ. კი ბატონო. ამასობაში გამოჩნდა ზვიადი, კუპრავა, რომელიც მთელი საქართველოს მასე ახსოვს ზვიად კუპრავას ზაზა სარალიძემ მიატოვაო. ძალიან დიდი შეცდომა არის. იმიტომ რომ ზაზა სარალიძის აზრი არავინ არ იცის. ეხლა გავიგებ? რა თქმა უნდა. კარას გავიგებ ყველაფერს. რა თქმა უნდა, ყველაფერს აბსოლუტურად ქრონოლოგიურად მიყვეთ ყველაფერს აბსოლუტურად პირველი დღიდან გამოჩნდა ზვიად კუპრავა, რომელიც ძალიან ბევრ საქმეში დამეხმარა. ძალიან ბევრ საქმეში, ძალიან ბევრი საქმე ამოატვირთვა. ну, ვისი დახმარებით. კონკრეტულად რა რო გითხრა? აი, თუნდაც უბელიანის საქმე, თუნდაც კაკუბავას საქმე, თუნდაც ყველაფერი, ანუ კუპრავამ რაც საუბრა იმ პერიოდში, ну, ახლა დეტალებში აღარ მოყვები, იმიტომ ძალიან ბევრი დროს აგვართავს. ყველაფერი იყო სიმართლე. რაც კუპრავამ დაადგინა. იმ პერიოდში ამყავდა ადვოკატი, თქვენ ძალიან კარგად იცით. და არ ვიცი, ვერ ხვდებოდი ადვოკატი რაში მჭირდებოდა. ვერანაირად ვერ ხვდებოდი. მაგრამ თუმცა ფიქრობდით, რომ თქვენ თვითონ ნამდვილად არ მეგონა შუაგულ თბილისში ორ არასრულწლოვანს კლავენ, უпростоრად ჩეხავენ, ასე რომ ვთქვათ. და ამბაში მე ხელს დააფარებდა. არავის არ გქონდა. უკაცრავად ამ გამოთქმაზე ცოტა შეიძლება არაკორექტული სიტყვებით სიტყვა რა ხომ. მაგრამ ამ უპატრონუებს ან ოჯახები არ ყავთ, ან შვილები არ ყავთ, ან რამე არ ყავთ. ფაკაძის გაზრდილი შვილი ნორმალური იქნება? გუგუშვილის გაზრდილი შვილი ნორმალური იქნება? არა. ისეთ იმა რა უნდა ასწავლო შვილზე ნამდვილად არ ვამბობ. იმ შვილმა უნდა იამაყოს თავისი მამით. თუმცა შენ შვილზე შეგიძლია თქვა ისეთი რამე დაგემართა, ახლა შენ შვილის არ აღარ ყავს მაგის გამო. და იმ დედით უნდა იამაყოს. ის შვილები რო გაიზრდებიან და ეტყვიან სარალიძის ასე რა გოგეკეთე რა პასუხი უნდა გაცე. რა ეს ისტორია წაიშლება. მეტი რა უნდა გამანადგურეს თავიდან მოვიდა. არა, კუპრავა არ დამთავრებია. რაც ამოატივტივა და მოდი ვთქვათ რომ კუპრავა იყო რეალურად ამ საქმის მთავარი წამომწყები, ხო? მთავარი წამომწყები, მთავარი დამწყები, რისთვისაც რუსთავიორშიც კუპრავამ მოგიყვანა აი პირდაპირ პირველი ინფორმაციები იქიდან გავიგე. რუსთავიორმა გამოიძია ფაქტობრივად ხო ეს საქმე. ხო იყო ესე უბრალოდ ზაზად ამიდასტურე. სვიადიმ გადამადგმებინა ის ნაბიჯი
რომ მედია საშუალებასთან უნდა მეთანამშრომლობა. ისე ჩვენ ამ საქმეს ვერ მივახცევით. ეს საქმე ჯერ გამოიძია რუსთავიორმა, მერე დეტალები დააყოხმა კომისია. აი ხა კუპრავაზე თქვი რომ ქრონოლოგიურად აი კუპრავას არ გაცდე უბრალოდ დაასრულე. არა, კუპრავას თემას დავასრულე, რა თქმა უნდა, შეიძლება მე დაუბრუნდა, კიდე არ არის გამორიცხული, არ არის პრობლემა. რაც შეეხება ამისთვის მე ძალიან დიდი მადლობა მინდა ასუიას გადაუხადო. ციხეშია მაყურებელს შევახსენე. კი ბატონო. პანგურის ამოწმესთვის. პანგურის ამოწმესთვის. და არა სუიციდ თევზიდან ჭამის გულისთვის. ესეც მინდა მაყურებელმა ძალიან კარგად რო გაიგოს. სად რა მოხდა, როგორ მოხდა და რა მოხდა. არა, ორივე სკოლისთვის არის ერთად. ერთისთვის პირობითი თუ რაღაცა მისცეს გირაო და მერე ის გაუერთიანოს. ორივესთვის არის სუიციდ თევზის ჭამისთვისაც. ციხეში უკვე პანგურის გულისთვის შეუფარდეს გირაო, იმიტომ რომ სუიციდ თევზიდან ჭამდიო, მოსამართლის იმაზე არ გამოცხადდი თუ რაღაც პირველი კომიკური გირაო. მაგრამ ციხეში ზის პანგურის გულისთვის. ეს არ დავაუწყო. რატო უშავთ ამას ხალხს? აი, მიხვდებით რატო უშავ ამას ხალხს ყველაფერს. ისევ და ისევ დიდი მადლობა მინდა სვიადის გადაუხადო, რომელმაც დაიწყო ეს საქმე. ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, სამართლიანობა არ არის აღდგენილი, მაგრამ თქვენს ამ ეთაყვებით რომ უდიდესი ნაბიჯი არის გადადგმული სამართლისკენ. ამაზე არ ვიდაოთ, ძალიან ვთხოვთ, თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ უდიდესი ნაბიჯი გადადგმული. რა სკოლისხობს კალანძიას აკავება, რა თქმა უნდა, თქვენ ძალიან კარგად იცით. და მისჯასთვის უკვე უკვლელობის მცდელობის, ჯგუფური უკვლელობისთვის და არა. ჯგუფური. ეს უკვე მთავარი ნაწილი იყო, ჯგუფური იყო, მთავარი უკვე ამ ნაწილში რომ მომხდარიყო და ამასთან ერთად ძალიან კარგია რომ მართლაც იწმუნეს გბ-ს უდანაშაულობა ჩემი შვილის ნაწილში. ეს სიმართლეა და ამას ვერავინ ვერ გაექცევა, გამორიცხულია. ასევე არაფერთ არ შეიძლება რომ არ აღნიშნო ის ფაქტიც, როდესაც ადვოკატი ამყავდა, იმ პერიოდში, რა თქმა უნდა, თქვენთანაც უკვე აქტიურად დავიწყე თანამშრომლობა, ასევე ყველა მედია საშუალებასთან და გამოჩნდა ქალბატონი ნანა ფიცხელაური. სიმართლე გითხრა, ბოდიში მე და მოუხადო, უბრალოდ ნამდვილად არ მახსოვს რომელი ეს არის ტელევიზიის ჟურნალისტია თუ რომელი გაზეთის, არ ვიცი, არ მახსოვს. ნაკრების შემთხვევა რომ იქნებ დაადგინოს. ვერ მახსოვს ასეთ რაღაცა. ძალიან დიდი მადლობა მინდა ამ ქალბატონს გადაუხადო, რომელმაც მითხრა არასამთავრობო ორგანიზაციის ადვოკატმა ნესტან ლონდარიძემ გამოთქვა სრული, რომ უსასყიდლოდ გაგიწიოთ ეს დახმარება. რომელი არასამთავრობო ორგანიზაცია ხო? ადამიანის უფლებათა ცენტრი, რომელსაც არ ვიცი, ალბათ ჯერ ხო საერთოდ ვერც ერთი ადამიანის პატივისცემას ვერ გადავიხდი, გამორიცხულია. მაგრამ შეძლებს ზაგვარად, ჩემს შესაძლებლობებში არც იქნება ყველას გვერდით დაუდგები პოლიტიკის გარდა. ეს მინდა ძალიან ხშირად აღნიშნო. კვირის პალიტრის ჟურნალისტი ყოფილა, პროდიუსერი მეუბნება. აი, ბოდიშ მოუხდი, ძალიან დიდი მადლობა მინდა ქალბატონ ანასაც გადაუხადო და ყველა აბსოლუტურად ყველა ჟურნალისტს, ყველას აბსოლუტურად. არ ვიცი, შეიძლება ისე სიტყვები არ მეყოს მარაგში და ვერ ვთქვა ის ჩემი საქმელი ბოლომდე ამოწვა გულიდან რაც მინდა რომ ვთქვა, შეიძლება ეს სიტყვები არ მეყოს. გასაგები ყველას ხვდება რომ ხო, მე ეს ემოციებს. კუპრავაზე რა ხდება? კი ბატონო, დავასრულოთ ბოლომდე. მოხდა ისე რომ დააგავეს კუპრავა. ეს იყო საფულის აქციები, თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ. რა თემაზე დააკავეს, ამაზე მე არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ სასამართლო განაჩენიც არ ყოფილა ჯერ როგორც ვიცი. და ეს უკვე გამოძიების დასადგენია ყველაფერი. მაგრამ ერთი ვიცი რომ სპეციალურად დაიჭირეს. სპეციალურად დაიჭირეს, რო გაერიდებიათ პროცესი. ვინ გაუჩალიჩა ბოდიში ამ მაყურებელს ვეუბნები. ხელისუფლება, ალბათ მეტი ვინ გაუჩალიჩა და თქვენ და მე ვარ გაუჩალიჩეთ. არა, ხელისუფლება მისვლა რაშტო. თქვენგან რო დავჭირეთ. ამას ხო პოლიცია აკეთებს, პროკურატურა ხო ამას არ აკეთებს. არა, პროკურატურა რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, პოლიცია. ხო, ახლა ვისი კომპეტენცია ხო ეხოცები რა იმის არ იყოს. პროცესი როგორ სპეციალურად გაუჩალიჩეს ორი დარღვევა და რო შეგაგერიდებია. მერე წავიდა სასამართლოზე, არა, ეს იყო ყველაფერი გათვლილი.
გათვლილი, ვინ გათვალა ამას ვერ ვიტყვი, ვერ დავადასტურებ, არ ვიცი. ნუ რა თქმა უნდა პოლიციამ დაიჭირა თუ სპეცსაზმა დაიჭირა. ნუ როგორც თავად ზვიადი ამბობდა, ესენი პოლიციელები არ იყვნენ, ეს იყო გადაცმული სპეცსაზმელები, ან სხვა უწყება, არ ვიცი. ოკეი. ამას რა თქმა უნდა დადგინდება ალბათ იმედია, იმიტომ რომ სასამართლო პროცესზე არავის სამხრეთ კამერა აღარ აღმოჩნდა, იქ იმდენი კამერები, აღარც კამერები აღმოჩნდა, აღარც მტკიცებულებების მოსაპოვებლად გამოუშვეს, 9 საათი მიცა თუ 1 საათი დრო მოსამართლემ, 1 საათში ამტკიცებული რომელი კამერას ამოიღებს და ვინ ამოიღებს. ეს იყო ყველაფერი გათვლილი წინასწარ. მაგრამ ეს იყო არა მარტო იმისთვის გათვლილი, რომ ზუსტად უბრალოდ გაერიდებიათ ამ პროცესებს, არამედ როდესაც უკვე გზაზე გადავიტანეთ კარვები. ალბათ ძალიან დიდი საშიშროება დაინახა ხელისუფლებამ და ფაქტიურად იმ სასამართლო პროცესზე მე დამეძახეს მოწმეთ, სადაც აუცილებლად უნდა მისულიყავ. უბრალო საქმე. დიახ. წავედი. ანუ რუსთაველიდან გავედი, ბატონმა საბანაძემ დრო იხელთა და ეგრევე აიღო ყველაფერი. ანუ რუსთაველიდან თქვენი გაყვანაც იყო ერთ-ერთი მიზეზი. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მიზეზი იყო იმის, იცოდე რომ იქ იმდენ დროში უკან ვერ მოვრუნდებოდა, ვერანაირ წინააღმდეგობას ვერ გაუწევდი. ეს იყო ყველაფერი წინასწარ გათვლილი. შევთანხმდით ამას. ეხლა რა შეეხება? ნუ რა თქმა უნდა. ანუ ამით დაასრულეთ უბრალოდ. არა. ეს შევთანხმდით ამაზე, რომ ეს იყო წინასწარ დაგეგმილი. ეს ინტერესებს. გავედით, მივედით იქამდე, რომ სასამართლო გადაწყვეტილება გამოიტანა და გირაოს ქვეშ გაათავისუფლა ზვიადი. ანუ ეს პირველი ეპიზოდია სხვისითებშიდან ჭამის, ხო? კი ბატონო. ნუ ის პროცესები როცა გრძელდებოდა, მოხდა ისე, რომ მოსამართლემ რომის რაღაც უფლება მიცა 9 საათში თუ 1 საათში მოიტანა მტკიცებულება, 1 საათში ვერავინ მოიტანა მტკიცებულება, ეს ტყუილია, გამორიცხული 1 საათი შეიძლება 22 საათში ვერ მოიტანოს. მოხდა მოსამართლის გავიდა ზვიადი დარჩა დარბაში და ზვიადისთან ერთად მე თუ ავშთები ლაშაც იყო, ლაშაც სამართლებოდა. აღარ მახსოვს უბრალოდ ასე. მაგრამ რისი თქვა კიდეთა ეს მაინტერესებს. ბოლომდე ვიტყვი. უკვე ძალიან დაინტრიგებული ვარ. თუ არ დამაცით ვერაფერს ვერ ვიტყვი აბსოლუტურად. ჩავედით, ანუ საჭმელი თუ დარბაზიდან გამოვიდა ზვიადი, არავის არ უთქვია ზვიადისთვის იქ რომ შენ დარბაზში უნდა იყო. არავის არ მოუწოდებია. ჯერეთი რომ მოეწოდებიან ეს მანდატური იქ იყო, პოლიცია იქ იყო. მაგრამ ზვიადი გამოვიდა ჩვეულებრივად. თუ ავსები თქვენ ტელევიზიაში ჩაერთო პირდაპირ ეთერში, ინტერვიუ მიცა. ახლა ამდენი ხნის იქ უკაცრავად ნაწოციალები, იმდენი დღე და ღამე ნათევი ჟურნალისტებთან ერთად, ხალხთან ერთად, ადამიანთან ერთად. საჭმელად ჩავედით, ფაქტიურად ჩავიდნენ და ჩავყევი მე. ეს ყველას გვახსოვს, ზაზა, ნახეთ შენ თავი ისიც. თავარი, რატო ვიხსენებ ამ დეტალებს ყველაფერს. იქ ვიყავი მე თავარი მოწმე. იქ იყავი რეალურად თქვენ სამის ადილობდით, ხო? მესამე ადვოკატიც იყო თუ არა? ეხლა მინდა განვმარტო რაღაცები, რაც ყველა ძალიან აინტერესებს, რატო აღარ იყო ზვიადგუბრობა ჩვენს გვერდში. როდის? აი 10 სექტემბრიდან უკვე. ანუ აი ამ პირველი გირაოს მერე? ხო, ანუ ამ აქციებზე უკვე 10 სექტემბრის მერე აქციებზე. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან საშიში იყო უკვე ზვიადის დაკავება. ნებისმიერ ბრალდებაზე, აი ფაქტია უკვე ციხეშიც. მაინც მოხდა, ხო? ხო, ახლა მოხდა იმის გულისთვის, პანჩურის გულისთვის. აუცილებელი იყო გარიდება ზვიადის ამ პროცესების. თქვენი გადაწყვეტილება იყო ერთობლივი, რომ გაგერიდებიათ. ეს ჩემი გადაწყვეტილება იყო, პირადი გადაწყვეტილება. რაც შეეხება კონკრეტულად ამ საქმეზე არასდროს არანაირი წყენილება არ ქონია პირადი ურთიერთობის გარდა. დანარჩენს მე ვერაფერს ვერ ვიხსენებ კონკრეტულად. მაგრამ ძალიან ცუდი რა არის. ვერ მივხვდი ვერანაირად, ვერ ამოხსენი. რატომ არ დავიკითხე ზვიადის პროცესი? რომელ პროცესზე უკვე მეორეზე? დიახ, თავარზე. ანგურის ამორთმაზე? თავარზე. დღესაც თქვენ იქ იყავით, როცა ეს პანჩური? არ, პანჩურზე არ გეუბნებით. პირველი პროცესი რაც იყო, რისი გული რომ წამიყვანეს დაკითხვისთვის და კარვები მაშინ აიღესო.
ის იყო პირველი პროცესი, როცა პირველად დაიკავეს და გირაოსკეში გაანთავისუფლეს. პანგურისტება მე აღარ ვიცი უკვე რა ხდება. იმ თემაზე, აი თეფშის თემაზე, სუესის თეფშიდან ჭამის თემაზე. ჩვენება მიცემული მაქვს წინასწარი პატიმრობის დროს, მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ თავარ პროცესი აღარ დაიკითხეთ? დიახ. არ ვიცი. დღესაც ვერ ამოხსენი. არავინ არ დაკავშირებია. ერთი-ორი თვის წინ დამეკავშირდა მისი უფლებადამცველი ადვოკატი და კითხვას მისვას ბატონო ზაზა თუ მობრძანდებით პროცესს, რას ვქია თუ მობრძანდები? ისი თქმა გინდა ზაზა ამით? რატომ არ დამიძახეს პროცესი ვერ მივხვდი? ადვოკატებმა, ანუ შენ ამას პროკურატურამ კი არა, შენ ამ შემთხვევაში დაცვის მოწმე იყავი და მე ზვიადის ხალხზე მაქვს საუბარი. ანუ ზვიადმა არ დაგიძახათ, ხო? პროკურატურა არ დამიძახე და ესედაც ვიცი. ხო, ანუ დაცვის მოწმე ხარ და დაცვამ რატო არ დაგიძახათ, ეს გიჩვენთ კითხვის ნიშანს. გასაგები. კი ბატონო. ძალიან მიკვის და არ მინდა საზოგადოებას არ მინდა რა უფროსურად ახლა თქვენი ჩვენება საქმეში რა შეჭირებოდა თქვენ გაბრაზებულია უბრალოდ თქვენზე არ ვიცი არაფერი არ ვიცი ალბათ რომ გამოგზანდება ხო ახლა მეგობრები მაგრამ ზვიადისა მე შეხება თანამებრძოლები იყავით ციხეში რაც ჩაჯდა მის მერე არანაირი კონტაქტი არ მქონია და რატო გაწყოთ თქვენ შორის ციხეში რო ჩაჯდებოდა აღაფერი მექნებოდა კონტაქტი არა ხო კომუნიკაცია ადვოკატის მეშვეობით შეიძლება ხო კარგი წაი ხო გითხარით მის უფლებადამცველი დამიკავშირდა მითხრა პროცესი ხო მოხვალ რა თქმა უნდა მაგ რატო მეკითხები მე არ მიხვედი ზოგადად და ისეთი სიტყვებიც უთხარი იცი მეთქი რასაც უზან პოლიციასაც პროკურორსაც იმასაც მე აღარ მიხვედი ანუ აღარ დაგირეკეს აღარ დამირეკა საერთოდ ახლა განაჩენს ელოდებიან უკვე 11-ში მე მგონი მოვდავალოდოთ ადვოკატების განცხადება სამსაკითხო გამოიყენე შენ ჩვენება წინასწარ გამოძიებაში არა როგორ არის ნიკაიცი დღეს კანონმდებლობაში ისე გვიწერია წინა გამოძიებაში მიცემული ჩვენება არაფერი არ არის კი ბატონო ნამდვილად თუ არ დაეთანხმება რასაც რითიც მატყუებდა ფხაკაძე და უგუშვილი თუ არ დაეთანხმება მხარეები რომ შეიძლება მისი გამოყენება თუ პროკურატურა არ იყო წინააღმდეგი რატო ანსა ხო მაგდენი არ ვიცი ახლა მოკლედ გასაგებია ესე იგი ამ ზვიად უბრალოდ ეძრა ამასთან დაკავშირებით არა არანაირი კითხვა აღარ გამაჩნია ამას ზვიად როცა მაშინ დაუსვა პირდაპირ კითხვას რატომ მოხდა ეს ასე ზვიად უბრალოდ რატო ზის ვინმე არა მე არ ვიცი მეორე ბრალდება ნამდვილად არ ვიცი პოლიტიკური პატიმარი ხო ზვიადი არ არის იმის გამო რომ დააყავესო შენთვის ჩამოეშორებინათ ეს ხო ნიშნავს რომ პოლიტიკური ნიშნით დააყავეს აზა პანჩურის ამორთმისთვის ვერ დაგეთანხმები რა ნაწილში გეტყვი აბა მითხარ ვერ დაგეთანხმები იმ ნაწილში სადაც იყო თეფშის ჭამაზე ანუ მართლა უნდა დაეკავებიათ თეფშის ჭამაზე არა იქ ნაბიჯები იყო გადადგმული რომ უბრალოდ უნდა გამართებულიყო და გამართებოდა კიდევაც იმიტომ რომ ის 5 პოლიციელი დაისაჯა თავის სამსახურებული მოვალეობის როგორ გირაო შეუფარდეს კაცს უგაცავად ნიკა კარგად გაგვახსენდეს 5 პოლიციელი რომელმაც იძალა და იმ დღეს ზვიად კუპრავაზე ჩემზე დავით ლაგვილავაზე და იქ პირებზე ყველა დაისაჯა ну ახლა გასაგებია ციხეში არავინ გაუშვიათ მაგრამ არ ნიშნავს ზაზა რომ გამართლება ერთი წუთი ეს იყო პანჩურის გამო რომ დააკავეს ერთი წუთი არა მე ამას ვამბობ მე არც იმას დაუყარგავ სიმართლეს არც იმას აქ იყო დიდი ნაბიჯი გადადგმული უკვე იმის რომ მე დავწუნებული ვიყავ იმაში რომ ზვიად საბოლოო ჯამში გამართლდებოდა მაგრამ ამას პროცესებს უწელავდნენ იმიტომ რომ ზაზა სარალიძის გვერდში აღარ უნდა გამოჩენილიყო და მუხტი უნდა ჩამქრალიყო აღარ უნდა გამოჩენილიყო სარალიძის გვერდში ესე იგი რაღაც ანუ დანაშაულის გამო კი არ იყო კაცი დაკავებული სხვა მიზეზი ამას ქვია პოლიტიკური პატიმრობა ხო მაგად პოლიტიკაზე ხეხორწები ნუ მე ლაპარაკები პოლიტიკა არა პოლიტიკური პატიმრობა პოლიტიკა არ არის მე ვერ ხვდები პატიმარი ნიშნავს რომ ადამიანი პოლიტიკური მოტივით არის დაკავებული უბრალოდ გაანეიტრალონ პოლიტიკურად ანუ შენ რო შენ ჩამოგაშორეს აქციებს ჩამოგაშორეს ესე იგი ნიშნავს რომ იმიტომ კი არ დაიჭერს რომ დანაშაული ჩაიდინა არამედ სხვა მიზნით ხო ესეა მესმის კი არა ასეც არის რა თქმა უნდა ის აგორებული მუხტი თქვენ ძალიან კარგად იცით აგორებული მუხტი უნდა ჩამქრალიყო ასე იყო ალბათ კი არა ასე იყო თქვენ ძალიან სექტემბრის მერე თქვენ ზვიადს უთხარით რომ არ მომეკარო იმიტომ რომ შეიძლება კიდევ უფრო მეტი გაგიჩნდეს მაგასაც ქრონოლოგიურად ნელ-ნელა რომ მიყვები გამოჩნდება რატო გადავწყვიტეთ მე და ზვიად კუპრავმა რომ ზვიადი გაწეულიყო ცოტა ხნის გვერდზე ვითხარით ბოლომდე მიყვები და ვიტყვი ყველაფერს სათქმელს რაც სათქმელია აბსოლუტურად ასე რომ ამით მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ზვიად კუპრავას რომელმაც მართლაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ამ საქმის გახსნაში და ამას ზაზა სარალიძე თუ ვერ გადაუხდის უფალი მაინც გადაუხდის სამაგიეროს ისე როგორც ეკუთვნის
ძალიან სამწუხაროა, რომ ციხეში ზის დღეს და მისი შვილები ფაქტიურად მამის გარეშე არიან, მაგრამ არა უშავს. ადამიანი თუ ძლიერია, ყველაფერს უნდა გაუძლოს. მე მგონი დამეთანხმებით. ამის შემდეგ იმ პერიოდში სვიადიმ თავად გამაცნო ქალბატონი ელისო. კილაძე? კი, ელისო კილაძე. ძალიან დიდი იმედი მქონდა რომ დამხდებოდა მეთეს, მაგრამ სამწუხაროდ არა კომენტარებს წავიკითხე რომ მეც მოვალ აუცილებლად გეთქვათ და მოვიწევდით. ხო, არა, მე უკვე აღარ ვიცოდი. ჩვენ მინდა რომ თქვენ დებატები მოვაწოდოთ. არა, დებატებში არჩევდი ვარ, ნიკა გამორიცხულია. თუ ახლა სურვილი გაქვს ჩვენ შეგიძლია ხაზე შემოვიყვანოთ ხალხი. კი ბატონო, შემოვიყვანეთ, პრობლემა არ არის. ჩვენ შეგნებულად მხოლოდ ორნი ვართ, იმიტომ რომ აქ დებატები არ იყოს თქვენთან, არ გვინდა ეს. თუ თქვენ ჩათვლით საჭიროთ, მე შემოვიყვანოთ. არა, უბრალოდ ძალიან ბევრ ფაქტს დამიდასტურებდა თავად ქალბატონი ელისო, აქ რო იყო ძალიან კარგი იქნებოდა. არა, რო გეთქვათ კი ბატონო. და თუ ტყუილს ვიტყოდი კიდე იმასაც მეტყოდა. არა, რატომ უნდა თქვა ტყუილი ზაზა? არა, საერთოდ თუ თქვენი მოკავშირეებთან ხართ და იგზავნით თავისუფლად. თუ ქალბატონმა ელისომ ძალიან ბევრი რამე იცის ამ საქმეზე, მოგვიყევით, აგერ თქვენ მოგვიყევით და მე ქალბატონი ელისო დაწერს მაგას. გამაცნო ქალბატონი ელისო ზვიადი და ამას გეუბნებით უკვე ეს წინა აქციები რო დასრულდა და გამაცნო ქალბატონი ელისო ზვიადი იქ აქციებზე გამაცნო უბრალოდ იმ ზაფხულის აქციებზე, მაგრამ იმ პერიოდში ვერავის იმდე ყურადღებას ვერ ვაქცევდი, იქიდან გამომდინარე რომ იმხელა ეს იყო ატეხილი აჟიოტაჟი, რაც ხდებოდა თქვენ ძალიან კარგად იცით. მინდა ვეცადო რომ ყველას გადაუხადო საკადრისი მადლობა. აბსოლუტურად თუ გამომჩა ვინმეს კონკრეტული ხსენება, მე მგონი იმედია არ მიწყენს არავინ, ჩავთვალოთ რომ ყველას არავინ არ თქვა ყველას მადლობა ერთად გადაუხადოს. ყველამ თავის ვინს დაგეხმარა. თუ გინდა ყველაზე მეტად ვისუხდი ის გითხარი. ყველაზე მეტად, ყველაზე დიდ მადლობას უხდი ჩემ მეუღლეს, რომელმაც დღემდე გამიძლო ცრემლებით. ეხლაც ვიცი თავარჯენი მოკავშირე ამ ყველაფერში. ეხლაც ვიცი რომ მიყურეს მორეული ძალიან მალე მინდა თან ჩემი სათქმელიც რომ დავამთავრო სხვათა შორის აქედან რო გავალ იმედი ისე მელოდება. გაახსენეთ რა სიუჟეტები რომელსაც თქვენზე აკეთებდა და კითხეთ რატომ შეგოდა ამას რომ მიხოთ. მაგ თემაზეც ვისაუბრებ აუცილებლად, მაგ თემაზეც ძალიან ბევრი მაქვს ასაუბრო. არა, მოდი ბატონ ზაზა, დრო არ დავკარგოთ, შემდეგ გავაგრძელოთ. გავიცანი ქალბატონი ელისო, ახლა უკვე ისე ვიყავი ფაქტიურად, დობის ფაქტორი დაკარგული მქონდა. რის მიმართ? ყველას მიმართ. იმიტომ მქონდა დობის ფაქტორი დაკარგული. ჩვენს მიმართ? ტელევიზიას არ ძალიან თქო ჟურნალისტებს და ტელევიზიას მიმართ რას ნიშნავს? არა, ადამიანების მიმართ, რომელიც მეუნებოდნენ დაუშვა. ელისო ჟურნალისტია ახლა. არ ვიცნობ, საერთოდ ვაფშე არ ვიცოდი ვინ იყო ელისო კილაძე. არ ვიცოდი. ანუ არაფერი. პირველად გავიცანე, პირველად გავიგე და ამის შემდეგ რა ხდება? აქაც რამე გაგცათქმელი? რა თქმა უნდა. ჩემი ყველაზე უახლოესი ადამიანი. ერთ-ერთი ჩემი სასტიკად მოგლული შვილის ბებია. მეუბნება რომ ეს ქალი შენ დაგიდგება გვერდით. მე უფლება არ მქონდა ელემენტარული იმას სიტყვა არ მემეღო. ჩემი მეუღლის ეიდა არის, ჩემი მეუღლის განძდელი არის. რაზედაც დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, რა თქმა უნდა ქალბატონინგას. მე ქალბატონ ელისოს იმ დღიდან უყურებ, როგორც ჩემ დედას და ჩემ დას. დღემდე? დიახ. მიუხედავად ყველაფერს. მის ტელეფონსაც რო არ პასუხობთ, როგორც ელისო ამბობს? ერთი წუთი. ბოლოს ყველა კითხვაზე აბსოლუტურად რატო არ პასუხობდი? ყველას აბსოლუტურად ვერ ამერტყვის იმას, რომ ვინმეს პასუხობდი მანამდე. სხვა ტელევიზიების ეთერებში. ვერავინ ვერ იტყვის ნიკა იმ დღის გარდა, რომ ვინმეს ვერ მალებოდი და არ პასუხობდი. კარგი, მე ვერც თქვენი ჟურნალისტები ვერ იტყვიან, იმიტომ რომ თქვენ ჟურნალისტები ამბობენ უკვე ვერ იტყვიან. ეხლა იტყვიან, რა თქმა უნდა. ფაქტს ვერ დაგიმართ. ეხლა იტყვიან, იმიტომ რომ იმ კალანდიას აკავებით დღის მერე ვაფშე აღარავის აღარ პასუხობს საერთოდ. ამის შემდეგ მით უმეტეს კარგი ბოლოში ვიტყვი იმ საქმეს, წინასწარ მომართმევებს ძალიან ხო? როგორც გინდა. განსაკუთრებით ვის არ უპასუხობ. და რა თქმა უნდა ბოდიში უნდა მოვუხადო თქვენი ეთერით,
და დიდი მადლობა მინდა კიდე რაღაცებზე მოუხადო. ვის არ პასუხობთ განსაკუთრებით ასე უნდა თქვა? დიახ. მერე? და ამით მე მგონი ნათელი იქნება ვის არ პასუხობდი. ვის არ ველაპარაკებოდი ამ პერიოდში. ეხლა რო თქვათ რატო გადავდოთ? არა, ბოლოს ჯობია. კი ბატონო. ამასობაში შეიქმნა საგამოძიებო კომისია. მე არ ვიცი. ამ ხალხს მადლობა როგორ გადაუხადო. სიტყვები ზედმეტია, მე მგონი მაყოფილი იყავით მათი მუშაობით, ვიცით. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საზოგადოება გახსოვთ თავარი რა იყო? მათი დასკვნა არ იყო მხოლოდ კალანდია, კი არა და ძალიან მცირე ნაწილი იყო. არ დასრულებულა ეს საქმე. მათი არა, სხვა რამეს ვამბობ, უბრალოდ მაყურებელს ვახსენებ. კომისიის თავარი დასკვნა იყო სისტემურ დანაშაულებებზე და პრობლემებზე. პოლიციის და პროკურატურის. ზუსტად ამ სისტემის რღვევა დაიწყო კალანდიას დაჭერის დღიდან. ეს გჯერათ? რა თქმა უნდა. კარგი, ამაზე მოგვიანებით. ახლა ამაზე უკვე მეგეთ ლაპარაკებით მოგვიანებით. სამწუხაროდ მაგ თემაზე მე არ დაგელოდებით, ვერ დაგელოდებით უпроსორად, იმიტომ რომ არა, მე რასაც ვიტყვი, ჩემს საქმეს ვიტყვი ბოლომდე ამომწურავად ნიკა. ჩვენ არ ვკითხოთ არაფერი? არა, მე თქვენ ვერ დაგელოდებით, იქიდან გამომდინარე რომ მეუღლეც და შვილიც მარტო მყავს სახში და პლუს რაღაცები მაქვს გასაკეთებელი. არა, ეს მიზანზე მაშინ მოყევით და მაშინ მაყურებელს უთხრათ, რომ თქვენ არ გინდათ ჩვენ კითხვებზე პასუხის გაცემით და ჩვენ კითხვები გვაქვს მაყურებელი ელოდება ჩვენ. აი, ამიტომ თუ უმაცდით ვეცდები ამომწურავად ყველა კითხვაზე გავცებას. კითხვები არ იცით და როგორ უნდა გასცემთ? ყველა კითხვა ვიცი აბსოლუტურად. კარგი, ელისო კილაძეც თუ შეიძლება ცოტა მაშინ თქვენთვისაც ის არის რომ უბრალოდ გასაგები ელისო კილაძეზე ძალიან ბევრს არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ჩემი სათქმელი უკვე თქვი, მე ამ ადამიანს უყურებ როგორც დედა და როგორც და არანაირი ეჭვი მასში არ შეყვარებათ. კი ბატონო, კარგით. რომელ შვილს ეპარება დედაში ეჭვი? გასაგებია. მე მგონი საკმარისია უკვე. კი, რა თქმა უნდა, საკმარისია. მადლობა საკმარისია ყველაფერს. კი ბატონო, მადლობა, არავის არ უნდა უნდოდეს საზა შენგან. ყველას ვალია რომ დაგეხმაროთ ყოველგვარი მადლობის და არ ვიცი, რატომღაც არავის არ მადლობა არ გვინდა. გამოვიდა იქ რომ სვიადის მადლობა რატო არ მოუხადა, ელისოს მადლობა რატო არ მოუხადა, ნიკა გვარამიას მადლობა რატო არ მოუხადა. არც არ მithქვია მადლობა რატო არ დამიხადოთ. ხალხზე მაგას არავის წინაშე ვალდებული არ ხართ. საზა მომის მინდა ჩემო კარგო დაივიწყე, ჩვენ შენგვერდით ვიდექით, იმიტომ რომ შენი პირადი საქმეს მოგვიგვარებია და სახელმწიფო საქმეს და ჩვენი შვილები რო არ დახოცილიყვნენ, შენი შვილების მსგავსად ყველა საკუთარი თავის გამოცით და მათ შორის იქ არავისთან ვალდებული არ ხარ მადლობისთვის. ამიტომ მორჩი მადლობების მოხდას და ამბავი ვერ მორჩევი, ნიკა გამორიცხულია, იქინა გამომდინარე რომ ამ საქმეში ვინც ძალიან დიდი კაი, ელისო გავიგეთ, მადლობა ელისოს ბევრი რამე გააკეთა, მართლა ბევრი რამე გააკეთა, ეძინა ღამეებით იმ კარვებში თქვენთან ერთად და ასე მე ვფიქრობ ამ სიტყვებში უკვე საკმარისე კი ბატონო, გასაგებია დავას გადავიდეთ თემაზე. შემდეგი საგამოძიებო კომისიასაც შეეხება ძალიან კარგი რაღაცა იყო, ასე რომ ვთქვათ, და კარგად გვაჩვენა სისტემა შეგდიდან ამ დაკითხვების დროს. საზოგადოებამ ძალიან კარგად დაინახა. ვინ რა დააშავა ამ საქმეში. იქიდან სისტემა რღვევა დაიწყო. მე ვон დამეთახმებით და სისტემა როდის დაიწყო რღვევა თქვენ ძალიან კარგად იცნեք. თქვენი ცემლებიც მახსოვს. თქვენი ემოციური გამოსვლაც მახსოვს პროკურატურასთან. როდესაც შოთაძე გადადგა, მაშინ დაიწყო სისტემა რღვევა. შოთაძე რომ მართალი ყოფილიყო ამ საქმეში. მართალი რომ ყოფილიყო, კი არ გადადგებოდა. პოლიციის მინისტრი მართალია ამ საქმეში. არა, მაცლი მივიდე იქამდე. მაცალე. ნუ შემიშლი ხოლმე ხარ ძალიან ვთხოვ. არა, არ გიშლება, რომ ზოგჯერ შეკითხვები წამომწდება ხო. არა, უშავს, არა, არ გიპასუხებ მაინც დამიჯერე სანამ შესაძლოა ბოლომდე. არა, კი ბატონო, კი ბატონო. შევთანხმდებით ალბათ იმაზე, ბატონი შოთაძე მართალი რო ყოფილიყო ამ საქმეში, კი არ გადადგებოდა, ადგებოდა, გამოვიდოდა, ვაჟკაცურად იტყოდა, მე ამ საქმეს მივიყვან ბოლომდე. და დაჩქარებული პროცესით ყველაფერს გააკეთებდა, რაც წელიწადნახევრის მერე ხო იცით რომ ვერ გააკეთებდა ზაზა, მირზა სუბელიანი შეანწერებ ხომ ისმით. ვერ გააკეთებდა ნიკა სხვა არის და კაცობა და ადამიანობა სხვა არის. როგორ ჩანს ის კაცობა იმას არ აღმოაჩნდა. მირზა სუბელიანი ციხიდან ჩანწერებ, რატო ზის მირზა სუბელიანი ხო იცით. მოდი გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი. ძალიან ყველას გაუკვირდება, მაგრამ არ შემიძლია ბატონ გიორგი კვირიგაშვილს მადლობა როგორ გადაუხადო. ისთვის. ელემენტარული იმისთვის ერთი
აღმოჩნდა ადამიანი, რომელიც გამოვიდა და საჯაროდ სამძიმარი მითხრა. არც ერთი ოცნები ჯგუფიდან სად მოხდა ესა? აქციაზე ფოთლები რო ესრულეს. და ამასთანავე იმის გამო უხდი ძალიან დიდ მადლობას, რომ ნაბიჯი გადადგა ბატონმა კვირიკაშვილმა და ჩვენ დაგვიძახა თავისთან სალაპარაკოდ. რაც ახალმა პრემიერ-მინისტრმა ვერ გააკეთა. ვერ არ იყო იმის კაცობა, როცა მივადექით ჩვენ ამ კაცს, როცა დაინიშნა და მივადექით, რომ მაინტერესებს, აბა, პასუხისმგებლობას აიღებ თუ არა ამ საქმეზე. ისე კვირიკაშვილს რო ბოთლები ესროლეს, მაგასზე ცუდია, ძალიან ცუდია. ეს ბევრი ამბობს სხვა შორის, რომ ძალიან ცუდია. პროვოკაცია იყო. ეხლა სუსის პროვოკაცია იყო. მალე დამთავრდა კვირიკაშვილის თანამდებობაზე ყოფნა ამის მერე, ხო გახსოვს? კი, ძალიან კარგად მახსოვს. ფაქტიურად ყველა ფაქტიურად კვირიკაშვილს გადავხადეთ მადლობა. შემდეგი კვირიკაშვილს როცა შევხვდით, იქ იმყოფებოდა ბატონი თადუმაძე და ბატონი გაახარია. მაშინაც ვამბობდი მე, რომ ბატონი გაახარია. თადუმაძე იყო უკვე პროკურორი, ხო? არა, პროკურორი. კვირიკაშვილს რო შევხვდით, იყო პროკურორი. კვირიკაშვილი მერე გადადგა, კაცო, მაშინ პრემიერ-მინისტრი იყო. არა, თადუმაძე ვინ იყო მაშინ თქო მაგას? თადუმაძე მაშინ მე მგონი ადმინისტრაციის უფროსი მთავრობის, რაც პროკურორამდე იყო რა. აი ზუსტად მაშინ იყო გაახარიამ თითი რო დამიქნია. რაო? მაცალე ლაბორატორი. მე თვითონ მაცალე ლაბორატორი, მეთქი კაცო, მე აქ მოვედი ადამიანურად სალაპარაკო და არა იმის რომ თქვენ რომ მინისტრები ხართ და მე რო გლეხი ვარ. თუ მომისმენთ ადამიანად, მომისმენთ, თუ რა კარგად იყავ, რაფერი არ მაქვს, თქვენ სალაპარაკო. რა ვქნა, ვიგრძენ იმ ხალხიდან რომ სევიდან მიყურებ და სევიდან მე რა უნდა მიყურო. ერთი რამე მინდა ყველა ხელისუფლება მინდა კარგად გაითავისოს. გლეხს ორი რამე აქვს ძირითადი. მიწა და შვილი. მიწა და შვილი არის ამბავ გლეხის ღირსება. ამას უწართმე, ვიზიკო ის არ დაგინდობს. მინისტრი კი არა, ვინც გინდა ეს იყავ. მე ზაზა არ მომეწონა, რა თქმა უნდა. გაახარია? რა თქმა უნდა, თიცო დამიქნევს, კაცი, შვილი მომიკლეს. ქათამი კი არ მოუგლიათ, შვილის მკვლობაზე მაქვს საუბარი და რაზე მოხდა შენიშვნა, მომაწყვეტინებო? არა, ის კი ბატონ კვირიკაშვილს ეუბნება ბატონობის რომ ეს ასე არ მაინტერესებს, მეთქი ახლა შენ რა იყო, რა არ იყო, აქ ვართ მოსული, მე მომისმინო, ხო? გაახარიას განცხადება გახსოვს, რომ თქვა, რომ საქმეზე უკვე ყველაფერი, ყველა ფაქტი დადგენილია და მე რა დადგენილი იყო? არ იყო, რა თქმა უნდა, უბრალოდ განცხადება თუ გახსოვს. ჩემზე უკეთესად. მაშინ მინისტრი იყო უკვე შესაძლოა ახალი. სამწუხაროდ, ანუ მოდი ერთ რამეზე ქრონოლოგია შევახსოვოთ, მაყურებელს, რომ გაახარიას დროს მინისტრობის დროს ყველობა არ მომხდარა, ხო, მაგრამ გამოძიების ძირითადი ნაწილმა გაიარა გაახარიას დროს და მან საქმეების გადმობარების დროს თქვა, რომ ამ საქმეში გადმოვიბარე და აქ ყველაფერი დადგენილია, ყველა ფაქტი და დანარჩენი სასამართლო გააკეთეს. შოთეთის გადადგომის შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტროში გადავიდა ამ საქმის გამოძიება. მერე კი ბატონო, მაგრამ გაახარიას თითის საქმეების მერე რა ხდება? ანუ გაახარიას თითის საქმეების ნავალ არ მომისმენე გაახარიას სიმართლე გითხრა, და არც მოусმენდი. მის მერე მე არც მინახია თვალი გაახარია. ალბათ ეშინია ჩემთან შეხვედრით. იმიტომ რომ მე ახლაც ვისაც ხვდები, გამოიყვანეთ თუ გინდა შინაგან საქმეთა სამინისტრო წარმომადგენლები და კითხეთ. გამარჯობა შინაგან საქმეთა წარმომადგენლებს ვინმე ეს? რა თქმა უნდა ხდებოდი ხოლმე. გამოძიებელსაც, საქმის პროკურორსაც, ბატონ ვლადიმერ ბორცვაძესაც. ვინ არის ეს? ვლადიმერ ბორცვაძე შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეა და მაშინ იყო ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის უფროსი. გაახარიას არ შეხვედრი ხარ? არა, ახოჯევანიშვილს. მაცლი? ჯარ მაცლი და როგორ გასვიხავთ? ფაქტამდე მე რა ვიცი შენ თვითონ მე დავიწყე ჩამოსვლა ვისხდებოდი და არ მისულხარ ხო ბორცვაძე და სანამ გადავალ სხვა თემაზე მანამდე მაცალი ხო რამე შეკითხვა ვისხდებოდი. კი ბატონო ხოჯევანიშვილს ხვდებოდი. იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ბევრი პოლიციელის პასუხისმგებლობა არის დასაყენებელი. და იყო დასაყენებელი და კიდევ არ დასაყენებელი. ინსპექციის უფროსი იყო რა თქმა უნდა. ყველა ჩემი შესაძლოა მისვლაში რა თქმა უნდა ხდებოდი ხოჯევანიშვილი და რა თქმა უნდა კითხულობდი ამბებს. ასევე ხდებოდი მის თანამშრომლებს, ვისაც კონკრეტულად ჰქონდა რაღაც საქმეები დავალებული, ვინც იძიებდა შესაძლო პოლიციების შესაძლო გადაცდომა თუ რაც ქვია რა კანონის ფარგლებში. მე რა გეუბნებოდათ ხოჯევანიშვილი? რას მეუბნებოდა და ყველაფერი დეტალებში მელაგაწი? ეხლა რას გეუბნებათ? ეხლა ის პოლიციელები სად არიან? ვინ პოლიციელები? ეხლა ხოჯევანიშვილი რა უნდა ეხლა ხოჯევანიშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროში აღარ არის სამწუხაროდ.
მაგრამ არა გენესპექტის უფროსი მე მგონი არ არის ყველა მისვლაზე ვკითხულობ გენესპექტის უფროსი ვინ არის რომ მივიდე არა არ ვიცი არის თუ გაუქმეს რომ შენ არ შეხვდეთ ნუ არ ვიცი ახლა არის თუ არა ფაქტი ფაქტია ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დირექტორს ომით შევხვდით რა თქმა უნდა ყველა პოლიციის დირექტორს ხო ვინც იყო ახლა შინაგან ამბობენ რომ თავარი პოლიტიკური პოლიციაა ქვეყანაში ძლიერ ფიგურა შეხვედრი ხართ რა გითხრათ მე კრიმპოლის პრეზიდენტმა თავმჯდომარემ თუ რა პრეზიდენტი გვია თუ რა დირექტორმა ხელმძღვანელი ხო ახლა ჩემს ნახალა რა მაგთანადოს ასეთი მნიშვნელობა რა თქმა უნდა უკვე თავიდანვე იყო ის ომი რაღაც ფურცლები დამილაგაწინე ეს ბავშვი აქ იდგა ეს ბავშვი იქ იდგა ეს ასე იყო ანუ მართალია პროკურატურაა შენ ახლა ვიცი თუ გინდა რომ მომისმინო მეთი მომისმინე ეს ჩუბით როდის ხდება ეს ეს როდის ხდება და უკვე შოთაძე რო გადადგა და ანუ შინაგან საქმეთა სამინისტრო ვითომ დაიბრუნა გამოძიებაში ხოჯევანიშვილი მაშინ მანდარი ხოჯევანიშვილი მაშინ გენესპექტის უფროსი იყო კი ბატონო ანუ პოლიციის ვითომ შინაგან საქმეთა სამინისტრო რო დაიბრუნა გამოძიებაში წარმოებაში რა დაიბრუნა რას ვია დაიბრუნა და არ იყო დაწყებული შეწყვეტილი იყო თავიდან ვინ გააყალბა ზაზა საქმე პროკურატურა შინაგან საქმეთა სამინისტრო ხო დაბა პროკურატურა აპრობებს ხვის გაკეთებულს აბა თვითონ პიანზია ერთი ესეთი კითხვა მაქვს მოკლედ განვითარებული მომენტების ასეთია მაინც მე მგონი შევეშველოთ კითხვით იმიტომ რომ არსებითი კითხვა ასეთი იყო განვითარებული თქვენც თქვით ახლა რომ კალანდია თავიდანვე გამორიცხული იყო თქვენ გეუბნებოდნენ რომ სხვა იყო თქვენი შვილის კალანდიაზე და ბევრია გინდა ხო მაგრამ კალანდიაზე რადგან აქცენტს ვაკეთებთ ამის შემდეგ თქვენ იბრძვით სამართლიანობისთვის შეიქმნა საგამოძიებო კომისია რომელმაც ასევე კალანდიას დაკავება მოთხოვა ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო ერთ-ერთი არა რეკომენდაცია მინისტრი ყოფილა ბოდიში მე ხშებიშალა როგორც ჩანს მე ხო ახალი მოსული იყო ხო ახალი მოსული ყოფილა გახარია არა მთლიანად გახარია რეკომენდაცია მხოლოდ ერთი არსებობს შევთავაზეთ ამაზე რომელიც ევროპულმა საქართველოს დადო ახლა მეორე რეკომენდაცია ოცნება რო გამოაცხოთ სათავისოდ რაღაცა ეს არ არსებობს ეს არ კი ბატონო ამას მე არ ვეთანხმები ამას საგამოძიებო კომისიამ ყველა ის აქცენტი გააკეთა რასაც თქვენ ითხოვდით და თქვენი მოთხოვნები და გაამყარა ფაქტები და არგუმენტები არა მარტო მე ვითხოვდი მე იმდენი იმ წუთში კიდე არ ვიცოდი რას თქვენ იცოდით ხო კი ბატონო ამის შემდეგ გამოდის გახარია და ამბობს რომ საგამოძიებო პირდაპირ ციტატა რომ საგამოძიებო კომისიამ ვერაფერი ვერ დაადგინა ჩვენ გვახსოვს მართველი პარტიის შეფასებები საგამოძიებო კომისიის დასკვნაზე გადის ერთი წელი ზუსტად ერთი წელი გადის და ამის შემდეგ აკავებენ კალანდიას ეხლა მინდა გამოჩნდა ანუ რაც იყო ამისთვის შეიძლება დავასრულებ კალანდია დააკავა ბატონო ზაზა დღეს პოლიციამ როდესაც დააკავა კალანდია გვითხრა რატომ არ დააკავა ერთი წლის წინ და რა დამატებითი მტკიცებულებები აღმოაჩინა რომლის საფუძველზეც მან დააკავა კალანდია ვიდრე უპასუხებ მოდი ვნახოთ კადრები თუ შეიძლება ჯერ კომისიის წინაშე დაკითხვის თანამდებობის პირის მაღალის რომელსაც კადრები ვნახოთ თუ შეიძლება პოლიციის იმ პირის რომელიც პასუხისმგებელი იყო გამოძიებას და ამის მერე რა შვებობთ ეს პოლიცია აი ხლა კადრები ნახე კადრები საღალ საარჩევნო ემაზოა გადასვლებს ვაჩვენოთ რა თუ შეიძლება ნახოთ სიბუას კადრები მეთოდურად ხელმძღვანელობ მეთოდურად ხელმძღვანელობ შემადგენლობის საქმიანობას სამსახურეობრივად კონტროლს უწევ კონფიდენტური საქმიანობის
აი ეს კაცი რომელიც იყო მთავარი გამყალბებელი ამ საქმეზე აგერ იყენებს მას შინაგან საქმეთა მინისტრი რომელიც ყოფილა შინაგან საქმეთა მინისტრი მკვლელობის დროს მე გახარიაზე უბრალოდ მახსოვდა რომ მერე მოვიდა მაგრამ თურმე ახალდანიშნული ყოფილა ბოდის შეცდომისთვის ამას იყენებს აგერ არჩევნებზე იმის მაგივრად რომ იყოს დასჯილი დასჯის კალანდიას იჭერს კალანდიას და არავითარი კითხვა ამ პროცესში საინტერესოა მთელი ამ პროცესის განმავლობაში თუ გაყალბება იყო კალანდია თუ დამნაშავე იყო და შემდეგ აი ეს კაცი რას აკეთებდა როგორ აყალბებდა ამ საქმეს და რა პასუხისმგებლობა დადგა მასზე არავითარი კითხვა კი არა პირდაპირ ზონდერად გააგზავნა არჩევნებზე აი ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მოქმედება ამ ხალხზე ამიტომ მე აუცილებლად დადგება რატომ ხარ ამაში დარწმუნებული ზაზა? დავსკი რატომ დარწმუნებული? აი მაინტერესებს. სანამ სარალიძემ ფეხსია აი ეს ადამიანები ვინც ეს იმედია. ნიკა ერთამეზე შეტანებს. გახარია ამ პასუხისმგებლობას და გახარია არ დააყენებს, მაშინ გახარიას პასუხისმგებლობას დადგება, არც მაგარ არის პრობლემა. არა ეს წამი. გახარია შენ როგორ ფიქრობ დააყენებს ამათ პასუხისმგებლობას? უნდა დააყენოს. მოდი ვნახოთ რას ამბობდი გახარიაზე 1 წლის წინ. არ ვენდობი გახარიას უწყებას, მაგრამ გადავდი ნაბიჯი, მივეცი 10 რიცხვამდე დრო, კონკრეტული ნაბიჯები რო გადაედგათ. იმის მაგივრად რომ კონკრეტული ნაბიჯები გადაედგათ, ისევ და ისევ გააგრძელეს ჩემი შვილის სულში ჩაფურთხება და მალხაზ მაჩალიკაშვილის შვილის სულში ჩაფურთხება. მე პირადად ღებულობ ასეთ მოცემულობას, შოთაძე გადადგა, მე მარტო გადადგომა არ მოგვითხოვია ჩვენ, შოთაძე უნდა გადადგალიყო და პასუხისმგებლობაში უნდა მიცემულიყო. ეხლა კონკრეტულად ვითხოვ გახარიას გადადგომას. რომელმაც კიდე ფეხებზე გამიგიდა, ჩვენ და კიდე შეეცადა ჩემი შვილის სულში ჩამოთხრება და ყველა ისინოგული სოფლების და სიმების სულში ჩამოთხრება. უკვე კონკრეტულად ვითხოვ გახარიას გადადგომას. ამ წუთში პირდაპირ ვიტყვი რახან სამართლისკენ გადაიდგა ნაბიჯი ჯერ დაველოდები ძალიან ცოტა დრო არის დარჩენილი არ ეგონოს იმას რომ დიდი დრო არის დარჩენილი ძალიან მალე დაიწყო მიხეილ კალანდიას პროცესები აბსოლუტურად ყველა პროცესებში შეიძლება გაგრძელდეს რამდენიმე წელი არა უკაცრავად 6 თვეში უნდა დამთავრდეს არასრულწლოვნების კოდექსიდან გამომდინარე 6 თვეში უნდა დასრულდეს ხო მაგრამ შემდეგი ინსტანციებიც არის ხო შეიძლება შემდეგი ინსტანციები მე იმდენად არ მაინტერესებს ნიკა ერთამეში ჩემთვის მნიშვნელოვანია იქ მოწმებს ვის მოიყვანებენ ანუ შეხედავ რა მოხდება დიახ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი სააშკაროზე გამოვა როგორც გამოდიოდა პირველ ინსტანციაში ხარესაც ჩვენ ვეპატიჟებით პასუხის გასაცემად მათაც თავის პოზიცია, მაგაც უნდათ ამის გამოთქმა. მაგ თემაზედაც სხვათა შორის მინდოდა მეთქვა, აბსოლუტურად გვერდში დაუდექთ ამ ადამიანს, იქიდან გამომდინარე, რასაც იძახს, რომ პოლიციას ეწოლას ახორციელებდაო, აუცილებლად რომ გამოვიდეს სააშკაროზე ყველაფერი. ბატონო, მე ისევ მკითხვას გისურვებთ. რა ნახა 1 წლის წინ ამბობდა, რომ კალანდია არ არის დამნაშავე და 1 წლის შემდეგ ამბობს წელიწად ნახევრის შემდეგ უფრო სწორად 1 წელს ვითვლი საგამოძიებო კომისიის დასკვიდან ამბობს რომ ის არის დამნაშავე და დააკავა რის საფუძველზე ანუ რა გაჩნდა თვითონ რომ მინისტრი იყო და მის ქვეშ ყალბდებოდა ეს საქმე 2 წლის განმავლობაში ბოდიში და რაღაც სიგუას პასუხისმგებლობა დგოდა თვითონ სად იყო იფენის კოშკზე მაგრამ რა მტკიცებულებების საფუძველზე დღეს რას გვეუბნება შანსი რატო უნდა მიეცეს ზაზა რატო უნდა მიეცეს გახარიას მაგალითად შანსი რომ იჯდეს და კიდე რაღაცა იძიეს 2 წელი გააკეთა გაყალბების გාლა. მოდი ფარდული როგორ დაანგრიეს იმას განახე პოლიციელებს, გახარიას პოლიციელებს და მოდი ახლა რა არციცი საერთოდ აღარ ჭირდება მის შემდგომ ფარდულის დაანგრევის შესახებ. არა, გვაქვს ეს კადრებიც, უბრალოდ თუ მაყურებელი აქვს ზაზა არ არის მარტო და მე დათქვა, ხო მაყურებელი უყურებს ამ გადაცემას. ახ მაქსიმალურად ვთქვით რომ გადამახვევიოთ თემისგან და ისე გამოვამერა. ხერძი მე იცი. ზაზა რატომ ეხლა რა მოხდა? აი გეტყვით რაც ხო მოდი მივიყვანეთ ბოლომდე მაშინ მარტო ამ მიმართულებით ვიყვეთ ბოლომდე რა მოხდა ნუ დაიწყო სექტემბრის აქციები იქ ვინ ადამიანი გამოსა და ვინ დაგვეხმარა და ხო მადლობები აღარ გვინდა საქმეზე არა სულ კონკრეტული ადამიანები აუცილებლად უნდა მოვიხსენიო იქიდან გამომდინარე რომ იმ კონკრეტული ადამიანების მადლობელი ვარ მაგრამ იმის გამო ტალახი აღორდა ეს არ შეიძლება რო არ თქვა. კარგით, მაგრამ საქმეზე ვილაპარაკოთ კი ბატონო. ჩემთვის უდიდესი საქმე არის ეგ ამ წუთში ჩემი ოჯახი შეურაცხყოფა ვიდრე გათახსირებული პოლიციელები თავის მინისტრებიანა. რო იცოდეთ. იმიტომ რომ დღეს ბოლოს უბრალოდ იმ სიტყვებს ვიტყვი
რაც ჩემმა მეგობრამ დამაბარა მთელი საზოგადოების წინაშე. კი ბატონო, როგორ მივედით კალანდიას დაკავებამდე? როგორ? ვინ მეგობარმა ჩემო მეუღლემა. როგორ მივედით? ჩემთვის გაცილებით მნიშვნელოვანია ჩემი მეუღლის და ჩემი შვილის და კიდევ კონკრეტული პირების ცნოლები ახლა. როგორ მივედით? კალანდიას დაკავებამდე შეტყვით მაგასაც. არის მტკიცებულებები, რომლებიც საკამოძიებო კომისიის მერე გამოჩნდა გარკვეული ინფორმაცია რაღაც კონკრეტულ მტკიცებულებებზე მეც მივაწოდე ინფორმაცია ზაზა სარალიძეს არავისად მოუდუნებია ყურადღება ყოველთვის ეძებდა რაღაცას ხელმოსაჭიც და რაღაც ინფორმაციები მეც მივაწოდე რაზედაც ამ ეტაპზე თავ შევიკავებ იქიდან გამომდინარე რომ მიხეილ კალანდიას არსებითი განხილვა წინ არის და ყველაფერი გამოჩნდება იქ თუ რა თქმა უნდა კიდევ ეს მტკიცებულებები ნუ რა თქმა უნდა თუ კიდევ ადვოკატირება არ გაუწიეს. არ გამოიცხადებს რომ მიხეილ კალანდია მართლა მსხვერპლია პოლიციის ზეწოლის? რაც მაშინ თქვა? რასაც ახლა ამბობს? არ გამოურიცხავ რა თქმა უნდა. ხა საქმე ხო ბოლომდე გაყალბებულია. არ გამოურიცხავ რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ მოლაპარაკეთ წინასწარ ამაზე ეს მივა თავის ეტაპამდე. მოვა მაგის დროც. ნუ ჩქარო ძალიან ხო, იმიტომ რომ უშლით ხერს ვიღაცებს. ძალიან ბევრი რამე. ვის? ხო. იმას უშლით ხერს რომ სისტემა უნდა დაინგრეს. სისტემა ძალიან რომელი სისტემა უნდა დაინგრესო? ანუ თქვენ ამბობთ თქვენ მიაწოდეთ. ეკა ერთი წამით რომელი სისტემა უნდა დაინგრესო? რომელი სისტემა თქოს უაქვს? შინაგანსაკუთრების სამინისტრო და პროკურატურა. მაგრამ გახარია უნდა დარჩეს ამ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ეგრე ვერ მოხდება ზაზა. ეგ ილუზია. თქვენი სისტემა თუ დაინგრა გახარია დარჩება? არა, შენ რასაც მეუბნები, მართლა უბრალოდ არ მესმის და თქვენთვის არის ილუზია, მაგრამ ჩემთვის ილუზია არ არის. იმიტომ მე თუ დამჭირდება, ნიკა, თუ დამჭირდება პირდაპირ ვიტყვი, სიგუას მოუკლავ. არა, და ამიდამთავრდება. ხო და მოდი ახლა ძალიან თუ ქრონოლოგიურად მიმაყოლე ბოლომდე. ვერ იქნება. ზაზა, გადაწყვეტილება სიგუა ხო მიიღებდა, არა, როგორ თუ სიგუას არავინ არ შეეხება, მე მოუკლავ, კაცო, პრობლემა არ მაქვს მაგის. ხო და თუ მაცლით, მაშინ მაცალე ძალიან ხო. არ ერთი შენ გჯერა რომ ეს სიგუა იქ განმარტავს რო ვერ იძლევა. და ზონდერად როა გაგზავნილი საარჩევნოებაზე მოსამართლის გადაწყვეტილებას არ მოусვენ მანამდე არ მეჯერა მე რომ თუ სიმართლეს დავადგენდი ოდესმე ზაზა შენ გჯერა რომ სიგუა დამოუკიდებლად აყალბებდა ამ საქმეს ზემოდან მიკითხების გარეშე ხო და გამოგბრძანდეს ის ბატონი სიგუა როცა ყურში მოვკიდებ ხედა სააშკაროზე გამევიყვან გამოგბრძანდეს თვითონ ილაპარაკოს მე ვინ დაავალა და რა დაავალა ეს მე მგონი ახლა ჩემი სალაპარაკო არ იყო არ უნდა იყოს ვინ დაავალა და არ ჩვენი არა მე ვარაუდებით ვერ ვილაპარაკებ ნიკა მე უნდა ვილაპარაკო უკვე მტკიცებულები ვარაუდით ლაპარაკობდი რომ გახარია უნდა გადადგესო ხო ვაჩვენეთ კაცო სიტყვებზე გამოკიდება არ გეკიდები რა შეიცვალა თქო ეს მაინტერესებს ზაზა არ გეკიდები გეტყვი რა შეიცვალა კითხები უნდა გაგისვათ აგერ მოდის ძალიან ბევრი კითხვა მოდის მაყურებელი ამაზე დროს წელავს და კი ბატონო ზიად გუბრალას მოწოდება იყო რომ თავრობა დავამხოთო და მთავრობის დამხობა ჩემი გადასაწყვეტი არ არის ჩემონიკა არა მე თავრობა რატომ და პრობლემაც ეგ იყო თქვენთვის რა თქმა უნდა ძალიან დიდი პრობლემა კი ბატონო ესეც ზიად გუბრალას რეალურად ამის გამო დაშორდით რომ პოლიტიკური მიზნები ქონდა არა გითხარით იმის გამო რომ სუსტად დღეს მაინც რო ააგორე ჭორები რომ აი ზაზა სარალიძემ ზიად გუბრალას უღალატა მიატოვა არაკაცია ზაზა სარალიძე ვიყო არაკაცი კაცო ვიყო გამყიდველი ვიყო ჩმორი ვიყო ლაჩარი მაგრამ ჩემი შვილის ყველას დედასვუტინებ ეს ყველა დაიმახსოვრო დაიშვიდი ზაზა აუცილებლად ეგრე იქნება მართალი ხარ არც ერთი არ ახარ რა ჩამოთვალე ჩემი აზრით პირიქით სამხალხო გმირობის მაგალითი ხარ ეხლა სიმართლე რო გითხრა შენ რა განაცხადის გააკეთე რომ რუსთავიორს და ემალა ზაზა სარალიძე მის მერე დაიწყე ჩემი დედის წყუნა დამას არავის წარმოვატებ ეს კარგად იცოდეს ყველა არ შენ ნიკა და არც არავის ვინ ჩემ წინააღმდეგ წავა და ჩემი შვილი წინააღმდეგ იმიტომ რომ ჩემს უკან არ დგას ჩემი შვილი მარტო ჩემს უკან დგას ჩემი ქალიშვილი ჩემი მეუღლე რომელიც აქტივებული ველოდება ახლა ჩემი შვილის მაგაცები დღეს ჩემი შვილის მაგაცა სული დალია კიდე ხალხმანაში უნდა ჩავიდე ხელა გამგახა და ზაზა სარალიძე მოღალატიაო თქვენი დედაც მოვყვა ყველასი აი დაჯექი. ვინც მოღალატეს ვიძახეს? არავინ არ გეძახებს. ამიგეს? ამის დავამთავრე მე ლაპარაკი. არ გიდოთ ასმოლოვდება თქვა ჩემი საქმელი, კარგად მწდებოდეს. გამოუშვი ჟურნალისტების სახში. კარგით მე სინამდვილეში ვერ გავიგე. ვერ გავიგე რა მოხდა. არ არის სამართლის დასასრული. ყველას დედას მოუწყო. ვინ ზაზა გადამეღებება? მოსაკავი იქება მოუკლავ. არა, არავინ არ მოკლა. ზაზა ძალიან. სანამ ის მოშელი მოკლავენ მანამდე მოუკლავ. თუ ეს არის ჭეშმარიტებას არ მიიყვანებენ მოუკლავ ყველას. ვინცი გადამიდგება ყველას დედას მოუწყო. ეს ყველა კარგად ემოხტრო. კარგით მოკლედ და ბოლოს რაც ვიდოდა მთავარი რომ ეთქვა
თქვენი ეთერით ანერვიულებული, მაგრამ მაინც უსარგელია. დედაჩემს და მამაჩემს მინდა პირველი ბოდიში მოუხატო. დღემდე ვისაც ემასუხოთ, მაგათვით იმის დედაჩემს და ვიცით ხო? ზაზა, დაჯექი და არ დედაჩემს და მამაჩემს მასუხოთ. არ მაინტერესებს. ჩემი სათქმელი უკვე თქვი. დედაჩემს და მამაჩემს არ იმასუხია. ამ ხის განმავლობაში. დასაგებია. და არა თქვენ. რატო? არ ზემოდით ყველა. პირველი შვილი მოუგლეს დედაჩემს. ჩვენ გვეჩხუბები ხა? არა. პირველი შვილი მოუგლეს დედაჩემს. ხალხმა რო გათენა რუსთავი. ზაზა, ეხა მე მეჩხუბები და რუსთავიო, ვერ მივხვდი ოღონდ. შენთან საჩხუბარი რაფერი არ მაქვს ნიკა. ნერვები მაქვს უკვე მე. არა, ნერვები და ცოცხალი რო ხარ. შემოწურმა იქ სადამაბარა. დაჯექი. ყველა შეიგებოსო. კარგად. ატონ დაწონოლო. ვინ ყველაზე მეტი წული მიიღო? ჩემი შვილის საქმეშიო. მართალია შვილი არ გამიწოცხლესო. მაგრამ პიუს ზოუდგავ ჭიშკარს. არავის ეს იქნება ჩემი ყველაზე დიდი მადლობა ნიკა. მადლობა დიდი. არავის არ უნდა ზუსტად იმ კაცობისთვის, იმ ადამიანობისთვის, რა კაცობა და ნაბიერობა ჩვენ ამ საქმეში ჩადები. ყველა არაკაცის დავადეთ. კაი, წარმატებებს ვისურვებ, ზაზა, არ ინერვიულო. არ ღირს და არავის ყველობაზე არ იფიქრო. არ ვიფიქრო? არავითარ შემთხვევაში. მე კი არ ვფიქრობ ყველობაზე. ის ხალხი ფიქრობს ყველობაზე ზუსტად. ვის დღეს სარალიძემ მოყოლადას უძახის? ვის დღეს გვარამიას მოყოლადას უძახის? ის ხალხი, ის პარებს, მე რო კანდავიანი იმას მეტყვის. შენ რო სანამიშა სააკაშვილი არ მოვა, მანამდე სამართალს ვერ აღწევდა. გირგულია რაღაცოს გირგულიაზე ლაპარაკიაო. ყველა დედაჩემს. იცი რა სიტყვის? იცი რა სიტყვის 100 წლის მერე. გადროცა და სარალიძემს შვილზე ლაპარაკიაო. იმ კაცის დედასაჩემ. არა, ყოველთვის დრო არის, ზაზა, მაგიტომ ლაპარაკობთ ჩვენ, რომ თავარი ოპოზიციას იცი რას ვიტყვი ნიკა? ძალიან მინდა მიკროფონი და დაჯექი რა. ძალიან რაღაც შემიძლია. კაი, დაწყო. ოპოზიციას იცი რა ვიტყვი? მიკროფონი გაიკეთო, წყალი მომეცახოს. ისე ილაპარაკო. ოპოზიციას იცი რას ვიტყვი? ხო, მიდი. ოპოზიციას იმას ვიტყვი. ოპოზიციას იმას ვიტყვი, ზმაურო? მაგიტაზე იცი. რაკნან იცი? ადგენ ბიძია. გამშვიდე. ხალხში რო დადიან და ხალხს მიდებიან იმას. ამას გაიკეთებიოს გაიკეთებო. ჯერის ხალხი მე იყონო ჭკუაზე. ვინა? თავისი აქტივისტები, თავისი მხარდამჭერები. რა? გამშვიდე. ეს ალაპარაკი. რაც მინდა, ბიძიკო. ჩემთან ვინც მოვა და მე იმას ვეტყვის, რაღაცოს გიგულიაზე ლაპარაკიაო. ის არის თქვენი პოლიტიკის აქტივისტები. ყველა იმ პოლიტიკოსის დედავატირე მე. ვინც მე? იმას მეუნებოდა. მე ამ თამაში შევერაკვევი, იმიტომ რომ ეს სააკაშვილის და ნაციონალების თამაშიაო. ვაი თქვენ პატრონს. ყველა ოპოზიციის პარტია. ანუ ზაზა დავშვიდი გეხვეწე. კარგად ზანდებოდი. დანარჩენი დასვები თქვენთვის მომიდია. აბსოლუტურად. კაცო, გერდო. ეს კარგად აიმასოს ყველა. ხოლო რა შეეხება? რა შეეხება? გაერთიანებული ოპოზიცია, ესემ კიდია სიტუაცია დამოწა. როცა აღამღავს. რომელიმე შვილი გამიწოცხლა? მეორე შვილი ყავს. რომელიმე შვილი გამიწოცხლა? რა დეტისტურა უნდა ხავს გამაგებინა? მეორე შვილი ყავს, ზაზა ხა დამშვიდი. არც ერთი ჟურნალისტი აღადევინა ხო ჩემს ახლოს თუმასია. კარგი გენაცვალე, კარგი. სანამ არსებითი განხილვა არ დაიწყება კანადიაში, არავინ არ შემოწუხს აერთო. კარგი, ჩვენ მოვისმინეთ ზაზას პოზიცია, რთული, მე მესმის მაგალითად საერთოდ ღმერთმა მის ადგილზე ყოფნა არ უშურვებ არავის არ ჩემ თავს, მაგრამ არ ვიცი, ალბათ ამასაც ვერ მოვახერხებდი მართალი გითხრა, საერთოდ შეიძლება ცოცხალიც არ ყოფილიყავი, რო არ დაგიმალო. მე მგონი ამას დიდი უბედურება რაც ზაზას დაემართა ადამიანს ვერ დაემართება. მე მგონი თავი უნდა დავანებოთ ამ ადამიანს. მეც ესე მგონია. ნამდვილად ყველა. მე ვფიქრობ რა კითხვებიც არსებობდა, ისეც გასაგებია. გასაგებია ამ ადამიანმა იაქტიურა, ეხლა თავი უნდა მედიის პასუხისგებლიანი მედია. არა, თქვა ადამიანმა ბოლოს რომ აღარავინ აღარ შემოწუხა. მე ვფიქრობ რომ შეკითხვები ჩვენ მაინც უნდა დაგვესვა და დავსვით. რაღაცა რემარკებიც გავაკეთეთ გასაგები მინიშნებებით. ზაზამაც ილაპარაკა, მე ვფიქრობ მაყურებელმაც და ჩვენს და ყველამ დასკვნა გავაკეთეთ და დავანებოთ ადამიანს თავი, მას აქვს თავისი გადაწყვეტილება, მას აქვს თავისი გზა და ისე მოიქცეს როგორც ჩათვლის საჭიროდ, იმიტომ რომ არ შეიძლება სრულიად ადეკვატური იყოს ადამიანი იმ მდგომარეობაში, რომ მდგომარეობაშიც არის ზაზა. და სამაგეროთ ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ სისტემური დანაშაულები ძალიან მიჭირს. შეიძლება. უნდა ვიყო სინამდვილეში ჩემთვისაც მნიშვნელოვანია ეს არის რომ ახალი სარალიძე აქ არ გაჩნდეს და მე გულწრფელად გეტყვი რა
თავიდან მეწყინა მართლა აი ზაზამ თქვა რუსთავის პოსტი რო არ ყოფილიყო შეკითხვები, შენი პოსტი რო არ ყოფილიყო შეკითხვები არ იქნებიან, მე ბევრი რამე თქვა იმაზე რომ კარგია, მე უცნაური რამე თქვა ოპოზიციაზე რომ რატო უნდათ საერთოდ გირგვლიანზე რატო ლაპარაკობთ, როცა მე თქვა რომ ნაციონალური სააკაშვილის სააკაშვილის წინააღმდეგ, ანუ ხო მთელი მოზაიკა აქ ეხა თავში ეს ადამიანი გაიჭყლიტა პოლიტიკურ ბრძოლაში. ამიტომ თავი დავანებოთ. როგორც გადაწყვეტს მან თუ გადაწყვეტს აბსოლუტურად გეთანხმები, უბრალოდ მაინც ჩვენ ანალიზი გავაკეთოთ. არა, ეს უკვე ფაქტია. უბრალოდ ჩემთვის მნიშვნელოვანი ამ ყველაფერში არის ერთი რამ. მიუხედავად იმისა, რომ ზაზა არის და მისი ოჯახი მთავარი დაზარალებული ამ ყველაფერში, მთავარი მებრძოლის ამ ხალხო გმირობა გვაჩვენა ნამდვილად, ჩემი აზრით, მან ეს იშვიათი ბრძოლა იყო, რომელიც მან გაიარა, ძალიან ღირსეული ბრძოლა იყო. მიუხედავად ყველაფრისა, ამ საქმის ეს საქმე დაიხურა თუ არა, აღდგა თუ არა ამ საქმეზე სამართალი, ამას ბოლოს სიტყვა არც ზაზას არ ეკუთვნის, ამას ბოლოს სიტყვა ეკუთვნის ქართულ საზოგადოებას. იმიტომ რომ ეს არ არის დანაშაული მხოლოდ ზაზა სარალიძის წინააღმდეგ, ეს უკაცრავ დათუნა სარალიძის წინააღმდეგ, ეს არ არის უბრალო მკვლელობა. ეს არის სისტემის დანაშაული, რომელმაც მკვლელობა დამალა. თორემ მკვლელობები ამ ქვეყანაში ხდება პრაქტიკულად ყოველდღიურად. ეს საქმე ესეთი მნიშვნელოვანი ამ მასშტაბის, ზაზასთვის იგივე მასშტაბის იქნებოდა ნებისმიერ შემთხვევაში, მაგრამ საზოგადოებისთვის ამ მასშტაბის გახდა, იმიტომ რომ სისტემა არის დამნაშავე. მე ვერ მივიღებ გახარიას განმარტებებს, რომ სამართლიანობისკენ დგას ნაბიჯებს და არ მივიღებ. აი ეს ეხლა ეს არის ამ სისტემის ზეწოლის შედეგად. კომენტარები ზაზაზე ამას ვერ გავაკეთებ. ვერ მივიღებ თურმე თან მინისტრიც ის ყოფილა მკვლელობის მე სხვანაირად მახსოვდა. მე არ მჯერა რომ ბატონი სუგო რომელიც მართლა შეიძლება ამ კაცმა მოკლას ერთ დღეს ისეთ მდგომარეობაში, იმედი მაქვს უბრალოდ ამას ვერ მოახერხებს და ეს არ მოხდება. რო ის ამას აკეთებდა თვითონ, იმიტომ რომ მე მირზა სუბელიანის ჩანაწერები მაქვს მოსმენილი და მე ვიცი რა იდგა სასწორზე მაშინ. მე იმისით მჯერა რომ ლევან კალანდიას და მის ოჯახზე მირზა სუბელიანის ჩართვლით იყო უმძიმესი ზეწოლა და მათ უნდათ ამაზე ლაპარაკი. მე ღია მაქვს, მე ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ამ საქმეში ვინც იყვნენ, რუსთავიორმა რეალურად მართლა გახსნა ეს საქმე, ამ საქმეში იყვნენ ჩემი ძალიან დიდი ხნის ნაცნობის დიშვილი. ითქვა უკვე ხო ივანე ნაკაიძის. სოხუმში გაზრდილი ვარ და ბორის კაკუბავა მახსოვს ღრმა ბავშვობიდან, მისი შვილი. მე არც ერთთან კომუნიკაციაზეც კი არ გავედი, როცა მთხოვეს. არც ერთთან, იმიტომ რომ ეს იყო საქმე სისტემური დანაშაულის შესახებ. მაგრამ ეხლა, როდესაც კაკუბავაც და კალანდიას ოჯახი აცხადებს, რომ რეალურად ეს საქმე უკვე მათ წინააღმდეგ შეკერილ ხასიათს იღებს, მოვიდნენ და ისაუბრონ. ეხლა თუ ისინი არიან დაზარალებულები, მოვიდნენ და ისაუბრონ. მაშინ დაზარალებული იყო ეს ოჯახი. მაშინ დათუნა სარალიძის მკვლელობაზე იყო აქცენტი. ეხლა თუ ისინი გრძნობენ თავს დაზარალებულად, მირზა სუბელიანი რო გამოვა ციხიდან ერთ თვეში, თუ ის გრძნობს თავს დაზარალებულად, შეუძლია დაჭდეს აქ და ილაპარაკოს. და მე დარწმუნებული ვარ, ზაზა სარალიძესაც აინტერესებს რა სიტყვიან ისინი. მაგრამ ნუ ამ კაცის განცხადებას ნამდვილად უნდა გამოვხმაუროთ ადეკვატურად. არ უნდა ამ კაც ჟურნალისტები არ არის ახლა იმ მდგომარეობაში, როცა ლაპარაკი შეუძლია. არც ჩვენს ეთერში მოსვლა არ იყო ალბათ კარგი იდეა, უბრალოდ მისი იდეა იყო. ერთადერთი მე რა სტატუსიც დავდე და რაც მეწყინა და დანამდვილებით საწყენი იყო. სამწუხაროდ რუსთავი გაქრა ზაზას რადარებიდან და ჩვენ ეს ძალიან გვეწყინა. ამას გავიგებდით, მაგრამ სხვა ეთერებში ვნახეთ, ეს ჩვეულებრივი ჟურნალისტური მოვლენა იყო, საწყენი იყო, და ჩვენ ამ საქმეში ჩავდეთ ყველაფერი, რაც შესაძლებელია და შეუძლია პირო ადამიანურადაც. მე მაგალითად ამ საქმეს ადამიანურად მოვკვდი ამ საქმეზე. ადამიანურად მუშაობით საგამოძიებო მასალაზე, ამ ყველაფრის ყურებით.
ნოდარი მწერს ახლა მელაძეს რომ კუპრავასაც არ მოუტანია კადრები, პირველი კადრები რუსთავიორს ჰქონდა საერთოდ და მერე წამოვიდა უკვე კუპრავას კადრები და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ეს ამ ტელეკომპანიის გახსნილი საქმეა და ჩვენ ამას ვერ ჩამოვშორდებით, ვიდრე შედეგი არ დადგება და მაყურებელიც აგებეუბნება 92% რომ რატომ სარალიძის საქმეზე სამართლიანობა არ აღდგენილი. სამართლიანობა აღდგება მაშინ, როდესაც დაისჯება ამ საქმის გამყალბებელი შინაგან საქმეთა სამინისტრო მისი მეთაურის სახით და უერთდები ზაზას ველმოწოდებას რომ გახარია უნდა გადადგეს და როდესაც დაისჯება კი ბატონო პროკურატურაც. მაგრამ ესეც ალხრივად მარტო პროკურატურა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ვაცადოთ. არა. პროკურატურა ეკა ბოლო რამეს ვიტყვი პროკურატურა ვერ გააправებს ვერაფერს, რაც თვითონ გააკეთა. პროკურატურა აправებს იმას, რაც ქვემოდან მისცეს. იმ სქემებს. რა თქმა უნდა, თავიდან. პირველ რიგში და შემდეგ უკვე პროკურატურის. ამიტომ ორ ადამიანს შორის, შოთაძესა და გახარიას შორის, შოთაძე იყო ბევრად უფრო მართალი. შოთაძე იყო ბევრად უფრო მართალი, როცა გადადგა. კარგით, მე ძალიან მაინტერესებდა ზაზასგან გამიგო რა შეიცვალა უბრალოდ რატო დაადგა ეს შედეგი იგივე კალანდიასა და იმას შორის. ვერ მოვასწარით ამაზე სამწუხაროდ პასუხის მიღება. ძიმე გადაცემა იყო თავიდან ვეთქვი რომ ნერვული გადაცემა იქნება თქო და ნერვიულობდით, ყველა არ მიგრძნობდა გული. მაგრამ არ შეიძლება ხამკაცის გარჩევა და ნამდვილად არა. მე არ ვიცი ვინ ეძახის მოღალატე ზაზას, მართლა გითხრა მე ჩემს რადიუსში ესეთი არავინ არ შემიმჩნევია, მაგრამ როგორც ჩანს გული ატკინეს. არ იმსახურებს ის ამას ნებისმიერ ვითარებაში. ნამდვილად. თორემ მან აჩვენა სამხარაკო გმირობის მაგალითი, მან გაიარა უმძიმესი გზა, პოლიტიკოსი სად მიადგა, როგორ მიადგა, ეს პოლიტიკოსის ბუნებაა, ხო, გასაგებია მივიდა, არ მოვიდა ეს არა. დავანებოთ ამას თავი, პოლიტიკოსებმაც თავის საქმე გააკეთეს, მოდი ვაღიაროთ, მათაც თავის საქმე გააკეთეს, ევსაკებმა საგამოძიებო კომისიით, ნაციონალებმა და გაერთიანებულმა ოპოზიციამ აქციებით, აქტიურობით, ყველამ თავის საქმე გააკეთა, მაგრამ ნუ ზაზზე მეტად ამას არავინ არ განიცდის. რაც არ უნდა მოხდეს, ხა ამ კაცის პოსტანში ქვის როლა არ არის კარგი საქციელი. ნამდვილად. კარგით, დავანებოთ ზაზას თავი, დავიმშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს, ბოდის გიხდით ძიმე ეთერისთვის, მაგრამ ხდება ხოლმე როგორც ჩანს, მე პირველად არა მაქვს დიდი ჟურნალისტური გამოცდილება შენგან განსხვავებით, ცოტა შოკირებული ვარ და მადლობას გიხდით, იყავით ჩვენთან ერთად და მოიპოვეთ ჩვენთან ერთად თავისუფლება. მომავალ